ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს, ცოტა გვიან შემოვედით კრისტალ სპორტის YouTube არხზე. წყალტუბო სამგურალი მასპინძლობს ბათუმის დინამოს, ჩემპიონატის ლიდერი, რომელსაც მიუახლოვდა დინამო თბილისი. შორეული დარტყმა ბწყინვალე გოლი, აი ასე შევდივართ ეთერში და გაიხსნა ანგარიში მიხეილ ავავიძეს ვხედავთ კადრში, თუმცა აქ მთავარი კაცი არის მასპინძელთა ათიანი დემურ ჩიხლაძე. ბწყინვალე გოლი, ულამაზესი დარტყმა, რომლითაც სამგურალი დაწინაურდა დღევანდელ თამაშში. ვნახავთ რა თქმა უნდა ეპიზოდს გამეორებით და ვნახავთ როგორ შეიქმნა ეს ფანტასტიკური გოლი. მართლაც სწრაფი გოლი შეაგდეს წყალტუბოელებმა და აი ასე დამაინტრიგებლად იწყება დღევანდელი თამაში. ჭირდება გამეორება სასწრაფოდ, თანაც ამ ულამაზესი გოლის დემურ ჩიხლაძე მისი ეს შესანიშნავი გასროლა, რომლითაც წყალტუბო სამგურალი დაწინაურდა. ჯერჯერობით არ გვაქვს გამეორება, თუმცა გვექნება აუცილებლად. აი ვნახოთ ჯეფინიოს გარღვევა მშვენიერი თამაში. ჯარიმაც იყო, თუმცა კარგია რომ აფციაურმა თამაში გააგრძელებინა და უზადო დარტყმა უბრალოდ დემურ ჩიხლაძისგან, რომელმაც ძალიან კარგად მოიჯინა ეს ბურთი და გაუშვა მაღალ კუთხეში. ცხრიანი ჩამოუხსნა მიხეილ ალავიძეს ჩიხლაძემ და აი ასე დაწინაურდა დღევანდელ თამაში წყალტუბო სამგურალი. სწრაფად მოდით გუნდების შემადგენლობები. შოვნაძია მასპინძელთა გარში მე-19 ნომრი, შემდეგ მეორე ახვლედიანი, მე-4 პატარკაცშვილი, მე-5 გილმორი, მე-10 ჩიხლაძე, მისი გოლი ვნახეთ, მე-13 რუხაძე, მე-15 კალანდარიშვილი, მე-20 ქურდაძე, 21 ბაშელეიშვილი, 27 კიკაბიძე და 33 ჯეფინიო, რომელსაც ასევე დიდი წვლილი აქვს აი ამ გატანილ გოლში. რაც შეეხება მოქმედ ჩემპიონს ბათუმის დინამოს, კარში მიხეილ ალავიძია პირველი ნომრი, შემდეგ მესამე ტეიდი, მეხუთე აზაცკი, მეშვიდე ვაწაძე, მერვე ჯიღაური, მეჩვიდმეტე მამუჩაშვილი, მეცხრამეტე ალთუნაშვილი, 22 ნავალოვსკი, 23 კობახიძე, 24 რადინი და 35 ჩაბრაძე. გია გეგუჩაძე ბათუმელთა მთავარი მწვრთნელი, გიორგი მიქაძე წვრთნის წყალტუბო სამგურალს და 10 წუთი გასული აი ამ მატჩის დაწყებიდან 1-0 წყალტუბოელები ამარცხებენ მოქმედ ჩემპიონს. ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგი მატჩი ამ გუნდებს შორის, რომელიც გაიმართა წელს ბათუმში. 4-4 დასრულდა ის შეხვედრა, მართლაც ფანტასტიკური თამაში იყო. ეს იყო მეორე წრის დაპირისპირება, როცა ხვიჩა ყვარაცხელია ჯერ კიდევ დინამო ბათუმში იყო, მან დააწინაურა სწორედ ბათუმელები. შემდეგ ახვლედიანმა გაათანაბრა, მერე ფლამარიონმა გაიტანა, ჯეფინიომ გაათანაბრა, დავითაშვილმა კიდევ ერთხელ გაიყვანა წინ ბათუმის დინამო, რუხაძემ გაათანაბრა მერე. ამის შემდეგ იყო 4-3, მე-4-ით გასვლა წინ ბათუმის დინამოსი. ისევ ყვარაცხელიამ შეაგდო ამჯერად პენალტიდან და ქულა სამგურალს გადაურჩინა იმ საოცარ თამაში, მართლაც სამგურალს ნიკა კალანდარიშვილმა, რომელმაც 93 წუთზე სიმდიან კინის პასით 4-4 აანთო ტაბლოზე და აი ასე 4-ჯერ ჩამორჩა სამგურალი და მაინც შეძლო საბოლოოდ ქულის აღება იმ ურთულეს შეხვედრაში. გარდა ამისა იყო ასევე ამ სეზონში აპრილში გამართული დაპირისპირება ამ სტადიონზე, რომელიც ბათუმის დინამო მოიგო მარტივად 3-0. იქ ფლამარიონმა სწრაფი გოლი გაიტანა, მერე კუხიანიძემ პენალტი გააფუჭა და მეორე ნახევარში ბოლო წუთებზე, ბოლო 10 წუთში ჯერ შეაგდო ელგუჯალობჯანიძემ და მერე გუგა ფალავანდიშვილმა. კიდევ ერთი მატჩი, რომელიც უკვე აგვისტოში გაიმართა ამხანაგური დაპირისპირება, ეს იყო ასევე საინტერესო გამოდგა ის დაპირისპირებაც, არ აგვისტოში, არამედ ივნისში შედგა ის თამაში სანაკრებო პაუზის პერიოდში და ის მატჩი 3-1 მოიგო ბათუმის დინამო. სამგურალი იგებდა, ასევე სხვა შორის ნიკა კალანდარიშვილმა შეაგდო იქ გოლი და მერე ზარიამ, გაფრინდაშვილმა და ფანცულაიამ მაინც მოაგებინეს ბათუმის დინამოს. ასე რომ ამ გუნდების ბოლო მატჩები უხგოლიანი გამოდის და დღესაც არის ყველანაირი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ვნახოთ ბევრი გატანილი გოლი. ყოველ შემთხვევაში პირველ 10 წუთში ვნახეთ გოლი და თან როგორი გოლი ხო ბწყინვალე გასროლა, რომელიც შემოგთავაზა დემიკო ჩიხლაძემ აი ამ შეხვედრის მე-9 წუთზე. მეგობრებო, ვიმყოფებით კრისტალ სპორტის YouTube არხზე, გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ ეს ვიდეო და დაგვიწეროთ კომენტარები, წავიკითხავ პერიოდულად თან მიუყვებით თამაშს და თან ასევე გადავხედავ კომენტარებს და თქვენთანაც კომუნიკაცია რა თქმა უნდა იქნება ისე, როგორც არის ხოლმე ეს ჩვენს რეპორტაჟებზე ხო კრისტალ სპორტის YouTube არხზე, როგორც
მიეჩვიეთ, ჩვენ გვაქვს ესეთი ინტერაქციული ამბავი მაყურებლისგან, აქტიური კომუნიკაცია მათთან და შესაბამისად დღესაც იაქტიურეთ კომენტარებში და ერთად წავიყვანოთ ეს რეპორტაჟი. კარგი შეტევა ამასობაში მარცხენა ფლანგიდან. კიდევ ერთი ხიფათი ბათუმელთა კართან, თუმცა აქ საბოლოო პროდუქტამდე, დარტყმამდე საქმე არ მივიდა აი ამ შეტევისას. ალეკო აფციაური მთავარი არბიტრი დღევანდელი თამაშის, რა კარგი იყო მისი გადაწყვეტილება, რომ გააგრძელებინა თამაში საგოლე შეტევისას, როდესაც იყო აშკარა ჯარიმა ჯეფინიოზე, მაგრამ მიიღო ბურთი ჩიხლაძემ, თამაში გააგრძელდა და მერე ვნახეთ ის შესანიშნავი დარტყმა, რომელიც შეასრულა მასპინძელთა მეათე ნომერმა. ფლამარიონი თუ შემოვა, ფლამარიონი დიდი ალბათობით, თუ მით უმეტეს აი ასე წავიდა თამაში და აგებდა ბათუმის დინამო, აუცილებლად ჩაერთვება შეხვედრაში. ამაში თითქმის დარწმუნებული ვარ, თუმცა დღეს ძირითადიდან იწყებს თამაშს მათე ვაწაძე, რომელსაც ენდობა გია გეგუჩაძე, რა თქმა უნდა უკვე მოიკიდა ფეხი ბათუმის დინამოში ვაწაძემ და თუნდაც მისი გოლი ნახეთ ჩვენ ლეხის კარში. ბარე, მოდი, რადგან ჩამოვარდა სიტყვა სათარიღოთა სკამზე მყოფ ფეხბურთელებზეც, თქვათ ბათუმელთა მხარეს მეკარეები ბეგაშვილი და გორდულავა არიან, შემდეგ ქაფიანიძე, ბიძინაშვილი, ფალავანდიშვილი, ზარია, ფანსულაია, რეხვიაშვილი და ფლამარიონი. პირველ რიგში ამ ანგარიშზე და ამ შედეგზე, რა თქმა უნდა, ფანცულაია, რა თქმა უნდა ფლამარიონი, მათ გამოსვლას ველოდებით. ასევე ფალავანდიშვილი ხშირად შემოდის და ისიც დიდი ალბათობით გამოვა. არის აქ ზარიას ვარიანტი, არის ბიძინაშვილი. მოკლედ გეგუჩაძეს აქვს საკმარისი რესურსი იმისთვის, რომ მეორე ტაიმში შეცვალოს თავისი გუნდის თამაშის სტრატეგია, ტაქტიკაც მათ შორის და ზოგადად რესურსით მოაძლიეროს თავისი გუნდი. რაც ეხება სამგურალს, მეკარე ქვილითაია, შემდეგ სტრელნიკი, მაისაშვილი, გავაშელიშვილი, ანდრია დევდარიანი, აქ არის სიმდიანკინი, გრიგოლ დოლიძე, ვერანი ფეხბურთელი, შალვა ბურჯანაძე, რომელიც ხშირად არის ხოლმე ძირითად შემადგენლობაში, და ასევე აქ არის ყოფილი ბათუმის დინამოელი თავდამსხმელი გიორგი ნიქაბაძე, რომელიც ასევე დიდი ალბათობით გამოვა ხო მოედანზე, ის სეზონის წინ შეუერთდა ალტუბო სამგურალს და მიმდინარე კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში მიიღო 7 მატჩში მონაწილეობა, გაიტანა 1 გოლი. კომენტარებს რაც შეეხება, გამარჯობა ფოფხა, ეგრევე ვატაკე, მე-17 ლაიკი შენ რომ მოგწონს ხოლმე, მიუბაძოთ თემო ნეფარიძეს და დავალაიქოთ სტრიმიო, ნამდვილად შეუერთდები თემოს ამ მოწოდებას, დავალაიქოთ მეგობრებო ეს სტრიმი და გამოვიწეროთ ასევე კრისტალ სპორტის YouTube არხი. პარალელურად ასევე იწყება მატჩი დინამო არენაზე გაგრასა და ქუთაისის ტორპედოს შორის, საკმაოდ საინტერესო შეხვედრა. გაგრა იბრძვის ლიგაში დასარჩენად, ტორპედოს აქვს თავისი გაცილებით ამბიციური მიზნები, რაც გულისხმობს სამეულში მოხვედრას და შესაბამისად ევროტურნირების ზონაში შესვლას. აქედან გამომდინარე ორივე გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თამაში და როგორც ერთი ისე მეორე მაქსიმუმს გაიღებს იმისთვის, რომ თავისთვის სასურველი შედეგი დააფიქსიროს ამ შეხვედრაში. მოკლედ კიდევ ერთხელ გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ ეს ვიდეო და დაგვიწერეთ კომენტარები და მე შევეცდები, რომ თამაშის პარალელურად, როდესაც გვექნება ამის საშუალება, ყველა კომენტარი წავიკითხო. კიდევ ერთი მცდელობა სამგურალისგან, მარცხენა ფლანგიდან უტევს ამ შემთხვევაში მიქაძის გუნდი, მაგრამ შემდეგ ითამაშეს დაცვაში ბათუმელებმა და მერე ალავიძემ დაარტყა მეტოქის ნახევრისკენ. კიდევ ერთი აუტი ბურთით შეება ბათუმის დინამოს, რომელსაც ამ მომენტისათვის, როგორც გითხარით, და არ დამცალდა საუბარი ამ თემაზე, რადგანაც გოლი გავიდა, ახლა ამ მომენტისათვის აქვს მხოლოდ ამხოლოდ 4-ქულიანი უპირატესობა დინამო თბილისთან. ეს უპირატესობა გაცილებით დიდი იყო სეზონის დასაწყისში და მიმდინარეობისას, მაგრამ აი თანდათან დინამო თბილისმა მოუმატა გუნდს. ძალიან მოუხდა გიორგი ჭიაბრიშვილის მოსვლა, რომელსაც მინდა რომ უსურო ჯანმრთელობა აუცილებლად და ის მალე დაუბრუნდება იმედია დინამო თბილისს. ასე რომ გაცილებით დაძაბულია საჩემპიონო რბოლა უკვე სეზონის მეორე ნახევარში, ვიდრე ეს იყო პირველ ნახევარში. მოკლედ კარგი ფინიში გვექნება ამ კუთხითაც და საინტერესო. კიდევ ერთი მცდელობა აქ სამგურალის, კარგი დარტყმა იყო, სხვა შორის კარგი ისეთი ეშმაკური ჩანაფიქრი ჩიხლაძისგან, მაგრამ აქ საბოლოოდ ბურთი გავიდა ოდნის ფარგლებს გარეთ. აქ ჯეფინიოს ბევრი არ დააკლდა, რომ აი ამ ბურთზე ეთამაშა, მშვენიერი შანსი შეიძლებოდა ყოფილიყო ეს დინამო ბათუმის კართან. სამგურალს კარგი შეტევა ჰქონდა. დემურ ჩიხლაძე, რომელმაც უკვე მეორე დარტყა კარის მიმართულებით, ეს დარტყმაში რამდენად გავიყვანოთ ცალკე თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მცდელობა
გამწვავებისა ქონდა ჩიხლაძეს ამ ეპიზოდშიც. ბურთით ბათუმელები არიან, მე-18 წუთი იწურება, 1-0 სამგურალი ამარცხებს დინამო ბათუმს. სწორედ თემურ ჩიხლაძემ გაიტანა გოლი მე-9 წუთზე. არ გამოვიდა აქ შეტევის ორგანიზება დინამო ბათუმს, თუმცა იქვე დაიბრუნეს ბურთი სტუმრებმა და შემდეგ სანდრო ალთუნაშვილი მისი გადაცემა, ბენჯამინ ტეიდი მარჯვნივ პასი ერთვება შეტევაში გრიგოლ ჩაბრაძე, კიდევ უფრო მარჯვნივ კეთდება გადაცემა, სადაც მილან რადინია, შემდეგ კლავაც ჩაბრაძე, ალთუნაშვილი, დაბალი პასი ვაწარძემ დაიხია უკან, აქ უკვე ტეიდია გადატანა მარჯვენა მხარეს, მამუჩაშვილი და საბოლოოდ დაცვაში ზუსტად თამაშობენ ყალტუბოელები და მათი მოგერიება, რის შემდეგაც გავიდა ბურთი აუძე. რაც შეხება სამგურალის ბოლოდროინდელ ფორმას და შედეგებს, წყალტუბოელები გიორგი მიქაძის ხელმძღვანელობით, ხო, მათ სატურნირო მდგომარეობაზეც თქვათ, ხო, ტორპედოზე თუ ახსენეთ, რომ ეს გუნდი სამეულისთვის იბრძვის, ამ სამეულში არის წყალტუბო სამგურალი, რომელმაც აი ამ მომენტისათვის ამ ანგარიშის გათვალისწინებით მოაგროვა 42 ქულა და პლუს 4-ია მე-4 ადგილოსთან გორის დილასთან და პლუს 5 ქუთაისის ტორპედოსთან, რომელიც უკვე დაწინაურდა გაგრასთან სტუმრად პარალელურად მიმდინარე შეხვედრაში 1-0-ია. იქ მე-5 წუთისთვის ქუთაისელები უკვე იგებენ იმ შეხვედრას. ასე რომ მიქაძის მოსვლა ძალიან მოუხდა წყალტუბო სამგურალს და ძალიან მნიშვნელოვანია ის პროცესები, რაც აი ამ გუნდში ვითარდება მთელი სეზონი. აშკარად კარგი ვექტორი აქვს აღებული სამგურალს და მას აქვს თავისი ძალიან სწორი სათამაშო, უფრო სწორად სწორი სტრატეგიული მიმართულება, რაც იმედია, რომ გუნდს მიიყვანს იმ შედეგამდე, რომელიც დაისახეს სეზონის წინ. წყალტუბოელებმა აქ ძალიან მწვავე ჩაწოდება იყო გიორგი ნავალოვსკისგან, მაგრამ დაცვაში ითამაშეს მასპინძლებმა და საბოლოოდ გადარჩა აქ სამგურალი. კარგი ჩართვა ფლანგიდან ნავალოვსკისგან, გამჭოლი გადაცემა, აქ შოვნაძე ცდილობდა ბურთს ეთამაშს, თუმცა მას დაასწრეს და იქნება საბოლოოდ როგორ ჩანს დარტყმა კარიდან, ხო, აქ ვაწაძემ ითამაშა ამ ბურთზე და არა მცველმა, ასე რომ კიდე უფრო მეტად გაუმართლა სამგურალს ამ შემთხვევაში. ვაწაძე რა თქმა უნდა ცდილობდა ბურთის კარისკენ გადაგზავნას, რაც ადვილი არ იყო, მაგრამ საბოლოოდ ეპიზოდი დამთავრდა აი ასე მშვიდობიანად სამგურალისთვის, ხო. რაც შეხება აი ამ გუნდის სათამაშო ფორმას, ბოლო მატჩი სამგურალმა წააგო ტორპედოსთან და ძალიან დრამატული შეხვედრა გამოვიდა. 3-2 იგებდა სამგურალი 2-1, 99 წუთამდე. იქ რუხაძემ და პატარკაცშვილმა გაიტანეს გოლები, თუმცა ჯერ 99 წუთზე თორნიკე ახვლედიანმა გაათანაბრა ანგარიში და 93 წუთზე აკაკი შულაიას პასით ლევან ჭედლიძემ შეაგდო გამარჯვების გოლი. მართლაც ძალიან დრამატული და საინტერესო იყო ეს იმერული დერბი, რომელიც გაიმართა არა ქუთაისში, არამედ ზესტაფონში, ასე რომ სრულად იმერული დერბი იყო ზესტაფონში გამართული შეხვედრა ქუთაისის ტორპედოსა და წყალტუბოს სამგურალს შორის. იქამდე იყო ზედიზედ 3-2 2-2 გაგრასთან, 0-0 სიონთან გასვლაზე და ასევე სტუმრად თელავთან 1-1. აქ მამუჩაშვილია მარჯვენა ფლანგიდან შეტევაზე, შეიძლება უკან გადაცემის გაკეთება, შემდეგ აქ გრიგოლ ჩაბრაძე, ისევ მამუჩაშვილი, მისი პასი, ნახოთ რა გამოვა ამ შემთხვევაში. ჩაწოდება დარტყმა და აი აქ გადარჩა სამგურალი. მშვენიერი ეპიზოდი, მშვენიერი შანსი ბათუმის დინამოს, მაგრამ ბენჟამინ ტეიდმა ახლო მანძილიდან ვერ შეძლო ზუსტი დარტყმის შესრულება. ხო, აქ ნამდვილად ჩავარდა სამგურალის დაცვის ხაზი, შეცდომა დაცვის ცენტრში, რასაც მოყვა ტეიდის ეს საგოლე მცდელობა, ოღონდ ცოტა დააკლდა ნიგერიელს. აი ნახეთ როგორ ახლოს ჩაუვარა ბურთმა სამგურალის კარს. ხო, მოკლედ საერთო ჯამში თუ ავიღებთ 7 მატჩიანი მოუგებელი სერია აქვს სამგურალს და თუ ავიღებთ მაგალითად ბოლო 10 თამაშს, გუნდს აქვს ერთადერთი მოგება. გასაგებია თუ როგორ სვლაზეა სამგურალი, თუმცა ეს სვლა დღეს აი ამ 22 წუთში საერთოდ არ ეტყობა მიქაძის გუნდს და ჩემპიონთან თამაშობენ მშვენივრა და იგებენ მინიმალური სხვაობით 1-0. ის ერთადერთი მოგებაც იყო ბოლო ადგილოსთან ლოკომოტივთან. ლოკომოტივს წელს აქვს სერიოზული პრობლემები და 5 ქულა აქვს მხოლოდ და მხოლოდ გუნდს 25 ტურში, ასე რომ ასაგებია თუ როგორი ტიპის და სიძლიერის გუნთან გვაქვს საქმე და სწორედ აი ამ
ერთადერთ მეტოქეს მოუგო ბოლო ათამაში სამგურალმა, რაც ნათლად მიუთითებს მინი კრიზისზე, რაც არის ამ გუნდში, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, სამგურალს ჯერჯერობით კრიზისის ნამდვილად არაფერი ეტყობა. გამოვიწეროთ მეგობრებო, არხი დავალაიქოთ ვიდეო გია გეგუჩაძე თქვენს ეკრანზე და ჩავხედავ ეხლამე კომენტარებს. ბათუმა უნდა იყიდოს აზაცკის, კობახიძის, ალაუძის, ნავალოვსკის მარჯვენა ცენტრ ფორვარდიო. ხო, ბათუმს გაძლიერება ნამდვილად სჭირდება, ამაში ნამდვილად დაგეთანხმები. ფოფხა, სალამი ათენიდან, წარმატებები დღეს ჩვენს გუნდსო, წარმატებები მილანს აუცილებლად გაგა გაიხარე. დღეს ზალცბურგთან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს. თასზე თბილისის დინამოს ხვდება ბათუმიო. ხო, ეს ბევრმა ნაადრევ ფინალად შერაცხა ეს დაპირისპირება და მართლა ძალიან საინტერესო თამაში იქნება. ეს დაპირისპირება დინამოებს შორის. ძალიან კაი ეგმინდა მეც, სანამ მოვყვდები თორე ლიხტენშტაინის გუნდები გადიანო. ხო, ჩვენ ყველას გვინდა ის, რომ ევროტურნირების ჯგუფებში ითამაშონ ქართულმა გუნდებმა და მათ იქაც მიაღწიონ წარმატებებს, მხოლოდ და მხოლოდ ეს გსურს, რა თქმა უნდა. თითოეულ გულშემატკივარს, რომელსაც გვიყვარს ქართული ფეხბურთი, რომელსაც გვიყვარს კრისტალბეთ ეროვნული ლიგა და ის ქართული ამბები, რაც მრავლად არის თუნდაც ჩვენს ეთერში კრისტალ სპორტის YouTube არხზე, და რომ არ გამოგჩეთ ესეთი ამბები, გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი. 25 წუთი ჩვენი მატჩის, მორი ჩეტევას ამზადებს ბათუმის დინამო. ტეიდის გადაცემა არ გავიდა ეს პასი, შემდეგ აქ თამაშობს მამუჩაშვილი, ნავალოვსკი ისევ მამუჩაშვილი, რომელმაც შემოიწია ცენტრისკენ, აქ არ იყო ჯარიმა და კონჩეტევის შანსი სამგურალს, თუმცა აქ უკვე იყო წესის დარღვევა, ტეიდმა წააქცია მიხეილ ბაშელეიშვილი, რომელიც თელავიდან წამოიყვანა მიქაძემ. მოგეხსენებათ, მიქაძე წინა სეზონში მუშაობდა სწორედ თელავში და ძალიან კარგი გუნდიც ჩამოაყალიბა და იმ გუნდის ერთ-ერთი ლიდერი იყო მიშო ბაშელეიშვილი, რომელიც უკვე არის წყალტუბო სამგურალის მნიშვნელოვანი ფეხბურთელი. ეხლა აქ ასე მოკლე დროში ლიდერს ვერ დავარქმევთ ბაშელეიშვილს, მაგრამ მნიშვნელოვანი ფეხბურთელი ნამდვილად არის და მისი როლი საკმაოდ დიდია თუნდაც გუნდის ნახევარდაცვის ხაზში. აქ კარგი შანსი ჰქონდა ბათუმის დინამოს, თუმცა შეტევა ვერ გაგრძელდა. ნახოთ აქ რა გამოვა. მოიგერიეს ბურთი საბოლოოდ წყალტუბოელებმა მეტოქის ნახევრისკენ. მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ ვიდეო და კომენტარებსაც თანდათან ჩავხედავ და წავიკითხავ. ფოფა, ჩემი კომენტარი წაიკითხე და თან მითხარი, მიცანი თუ ვერაო. ო, მოდერატორი მომეო. ო, ნუ ამას ეხლა მე ვერც გადავწყვეტ და ვერც გავაკეთებ და დავილაპარაკოთ ამაზე უკა მოკლედ მატჩის მერე. ხო და გულშემატკივრობთ ბოლომდე უკვე, ბატონო, გულშემატკივრობთ ჩვენ საყვარელ გუნდებს, მათ შორის კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაშიც და მის ფარგლებს გარეთაც. ხა დღეს ჩემპიონთა ლიგის მატჩები გვაქვს და იქაც ალბათ ყველა ჩვენგანს ყავს თავისი ფავორიტი გუნდი. მოედნის ცენტრში ისევ სამგურალი, 26 წუთი იწურება ჩვენი მატჩის. ჯარიმა უნდა იყოს, კი ბატონო, შეაჩერა მატჩი აფციაურმა და ბურთი დარჩება წყალტუბოს სამგურალს. მეგობრებო, ვიაქტიუროთ კომენტარებში, დაგვიწერეთ თქვენი ვერსიები, თქვენი მოსაზრებები და ერთად წავიყვანოთ ეს შეხვედრა, რომელსაც ჯერჯერობით იგებს წყალტუბოს სამგურალი ერთით. ნუ 27 წუთი მიმდინარეობს და გოლი გაიტანა ძალიან ლამაზი თანაც დემურ ჩიხლაძემ შესვენებაზე. უნდა ნახოთ ეს გოლი, რადგანაც მართლაც შესანიშნავი გოლი შეაგდო მასპინძელთა მეათე ნომერმა. ფოფხა, ახლა შემოგიერთი და ნოდარი არ ყავს მეწყვილედო. არა, ნოდარი დღეს არ არის, თუმცა შემდეგ რეპორტაჟებზე, რა თქმა უნდა, ის იქნება ჩემ გვერდით და ერთად წავიყვანთ რეპორტაჟებს და ერთად გავაკეთებთ იმ საქმეს, რასაც თქვენ ხედავთ თუნდაც კრისტალ სპორტის YouTube არხზე, თუნდაც ჩვენს Facebook ჯგუფში, საგოლე გადაცემის Facebook ჯგუფში. ისევ ბათუმელები მარჯვენა ფლანგი ჯერჯერობით საკმაოდ აქტიურია მათ თამაში. აქ ვაწაძის გადაცემა არ გავიდა, შემდეგ ბენჟამინ ტედი. ხო, ცოტა დისბალანსი არის ხო, ეხლა მარცხენა ფლანგიდან ნახეთ ერთადერთი იერიში ნავალოვსკიმ როდესაც ჩააწოდა აქ შორეული დარტმა ტედისგან, რომელიც ლევან შოუნაძემ დაიჭირა. ნახოთ, ნახეთ ერთი ჩაწოდება ნავალოვსკისგან, თუმცა გაცილებით მეტი მცდელობაა მარჯვენა ფლანგიდან, სადაც თამაშობენ ჩაბრაძე და მამუჩაშვილი, მაგრამ სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ ის ერთი ჩაწოდება გაცილებით სახიფათო იყო ნავალოვსკისგან, ვიდრე მცდელობები მარჯვენა ფლანგიდან. აი, ბოლო ფაზამდე, თუნდაც ბოლო პასამდე ვერ მიიყვანეს საქმე მარჯვენა ფლანგიდან იერიშებისას.
ბათუმელებმა აქ ჯეფინიო აღმოჩნდა თამაშგარ მდგომარეობაში. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, მისი წვლილი გატანილ გოლში საკმაოდ დიდია და მან ძალიან კარგად ითამაშა იმ ეპიზოდში. მიხეილ ალავიძეს კი ნამდვილად შანსი არ ჰქონდა, იმდენად მაგრად დაარტყა იმ შემთხვევაში დემურ ჩიხლაძემ და გაიტანა ტურის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გოლი, თუ ყველაზე ლამაზი არა, მართლაც ძალიან კარგად შეასრულა ყველაფერი დემურ ჩიხლაძემ და დააწინაურა დღევანდელ თამაშში ხალტუბო სამგურალი. ხო, ჯერჯერობით ბათუმის დინამო კი ბატონო ფლობს ტერიტორიულ უპირატესობას, მაგრამ სამგურალი ჩანს, რომ თავს კომფორტულად გრძნობს მოედანზე და ჯერჯერობით პრობლემა თავდაცვის კუთხით წყალტუბოელებს არ აქვთ. ის ერთადერთ შეტევა იყო, როდესაც გამწვავდა შედარებით ვითარება მასპინძელთა კართან, მაგრამ იქაც საბოლოოდ გადარჩა სამგურალი და არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა. თანაბარ თამაშია წარმატებები სამგურალსო. კარგ საქმეს აკეთებთ, ახლა ვნახე დღეს ეს გვერდიო. ადლობა კახა, გაიხარე და თუ მოგწონს ის, რასაც ხედავ, ხო რომ გამოიწერო ჩვენი არხი და დაალაიქო ეს ვიდეო. მეგობრებო, კახას მსგავსად დავალაიქოთ ეს ვიდეო და გამოვიწეროთ ჩვენი კრისტალ სპორტის YouTube არხი. ბურთით წყალტუბოელები ეს პერიოდულად სამგურალს ჭირდება გულისხმობ ბურთის შენარჩუნებას, თუნდაც საკუთარ ნახევარზე და აი ამ გზით ლეგალურად დროის გაყვანას. აქ ჯეფინიოს დარტყმა 2-0. 2-0, აი ასე ბრაზილიელმა პირველ გოლში შეიტანა დიდი წვლილი და მეორე გოლი უკვე თავად შექმნა, თავად შეასრულა, შესანიშნავი დარტყმა, რომელიც საბოლოო დასრულდა გოლით. აქ შეიძლება ვისაუბროთ ალავიძის შეცდომაზეც, თუმცა ძალიან ძლიერი დარტყმა იყო ბრაზილიელი ნახევარმცველისგან. 2-0, ეს უკვე სოლიდური უპირატესობა სამგურალისთვის. მშვენიერი პასი, ძალიან კარგი პასი თედო კიკაბიძის, გუნდის კაპიტანმა წინვალე დაინახა ჯეფინიოს მოძრაობა, გააკეთა ზუსტად იმ ზონაში პასი, სადაც უნდა გაეკეთებინა. აზაცკის პოზიციური შეცდომა ჩვენ აღვნიშნოთ. აღვნიშნოთ ისიც, რომ ალავიძემ თავის კუთხეში გაუშვა ეს ბურთი, მაგრამ ეს არანაირად არ აკნინებს ორი ფეხბურთელის შესანიშნავ მოქმედებას. თედო კიკაბიძის ძალიან კარგი პასი და დარტყმა არანაკლებად კარგი ჯეფინიოსგან. ახლო კუთხეში უძლიერესი დარტყმა, რომელიც სრულდება მეორე გოლით. 2-0, სერიოზული ფორა უკვე წყალტუბოს სამგურალს და ძალიან გაურთულდა საქმე ბათუმის დინამოს დღევანდელ თამაში. აი ასე რიხიანად დაიწყო მატჩი სამგურალმა და ნახევარი საათის შემდეგ იგებს ორბურთიანი უპირატესობით დემურ ჩიხლაძე და ჯეფერსონ ჯერალდო, იგივე ჯეფინიო გოლების ავტორები. ყოჩახ სამგურალს, რომელიც ამარცხებს მოქმედ ჩემპიონს და თუ ყველაფერი ასე დასრულდა, ან თუნდაც ბათუმის დინამომ ვერ მოიგო უბრალოდ ეს შეხვედრა, ამ შემთხვევაში სირდება სხვაობა საჩემპიონო რბოლაში და დინამო თბილისი იქნება 4 ან 5 ქულაში დინამო ბათუმთან. რჩება ჯერ კიდევ 11 ტური ჩემპიონატის დამთავრებამდე, ასე რომ ჯერ ყველაფერი არის წინ კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში და ბათუმის დინამომ რა თქმა უნდა ფეხბურთელებმაც, იაგეგუჩაძემაც ძალიან კარგად იცის, რომ აქ არ შეიძლება მოდუნება და ეს მოდუნება შეიძლება დაჯდეს მერე ჩემპიონობის დაკარგვად, ასე რომ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს და დარწმუნებული ვარ არიან კიდეც ბათუმელები. მხედავთ მასპინძელთა მეორე ნომერს თქვენს ეკრანზე და რა თქმა უნდა ხა ორ ნომერზე გვახსენდება კიკაბიძე, რომელმაც შესანიშნავი გადაცემა გააკეთა, მიუხედავად იმისა, რომ ის მეორე ნომრით არ თამაშობს. თამაშობს ორ ნომერზე, ანუ მარჯვენა მცველის პოზიციაზე. აბა წავიდა კიდევ ერთ შეტევა, ისევ კაპიტანი კიკაბიძე სწორედ მარჯვენა ფლანგიდან, ესაჭიროება მას დახმარებაც, თუმცა საბოლოოდ კარგი იყო ამ შემთხვევაში უკვე დაცვაში ოლექსანდრ აზაცკი და ბურთი რჩება ისევ წყალტუბოს სამგურალს. ძალიან ჭკვიანურად თამაშობს მოკლედ გიორგი მიქაძის გუნდი, ელოდება ის თავის შანსს, გადადის შეტევებზე, როგორც კი ამის საშუალება მიეცემა და ორი გოლი უკვე გაიტანეს მასპინძლებმა დღევანდელ შეხვედრაში და ამარცხებენ დინამო ბათუმს ორბურთიანი სხვაობით. პარალელურად ისევ ერთით მუსიგებს ტორპედო, გიული მანჯგალაძემ გაიტანა ნოდარ ქავთარაძის პასით გოლი მეოთხე წუთზე, გაგრა ტორპედო ქუთაისი. 0-1-ია იმ შეხვედრაში. ჩვენთან 93 წუთი და 2-0 შეტევაში ისევ სამგურალი. ძალიან მენანება ჯანომ, რომ ვერ ითამაშა ბათუმში, ძალიან მოხდებოდა ამ გუნსო. ჯანოზე
ბათუმის დინამოშიც გული მწყდება და ზოგადად მისი კარიერის შემხედვარეც, რადგანაც კლირომ გაცილებით მეტი შეეძლო ალავიძე თამაშობს საბოლოოდ ამბურცზე და ბათუმის დინამო მე მგონი მცირე შოქშია, ხო სჭირდებათ გონს მოსვლა, მეორე გოლი გაუშვეს და აშკარად თამაში მიდის ბოლო წუთებში სამგურალის ინიციატივით. ეს კი ჯეფერსონ ჯერალდოს აღნიშნა ფრანჩესკო ტოტისტიუსი, ხო გადავიდა იქით მოედნის გარეთ და იქ აღნიშნა გულშემატკივრების თვალწინ ეს გატანილი გოლი. არის რა თქმა უნდა გულშემატკივარი, არა ძალიან დიდი რაოდენობით, მაგრამ არიან წყალტუბოელები აი ამ შეხვედრაზე და არიან რა თქმა უნდა ბათუმელებიც პირატებს ხედავთ სწორედ თქვენს ეკრანზე, უკან კი ტრიბუნებზე წყალტუბოელი ქომაგი კადრში. მეგობრებო, გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო, რომელსაც ახლა ადევნებთ თვალს. აქ რა ხდება? აქ არის მორიგი წესის დარღვევა, ბურთით რჩება საბოლოოდ ბათუმის დინამოს. კარგი ხარ ალავიძეო, დინამო, ბათუმის გულშემატკივრებიც ჩვენთან არიან. შიხლადის პასი იყო კიკაბიძის, არაო, მე ესე მომეჩვენა თითქოს კიკაბიძე აკეთებდა ამ გადაცემას, თუმცა გადავამოწმებ ამ ამბავს და შეცდომა რომ არ დაუშვა და თქვენც არ შეგიყვანოთ. ხო, ელიგის საიტზეც დემურ შიხლადე წერია ამ პასის ავტორად, ასე რომ ეს ნიშნავს იმას, რომ საგოლე გადაცემაც აქვს ჩიხლაძეს და გოლიც მატჩი ჯერჯერობით ის არის სწორედ საუკეთესო, მართლაც ძალიან კარგად გამოიყურება 10-იანი წყალტუბოელებისა. 2-0 მოკლედ სერიოზული ფორა წყალტუბო სამგურად 35 წუთისთვის 2-0 იგეც მოქმედ ჩემპიონთან ეს გუნდი. ძალიან ნელია რა ეს კობახიძე და აზაცკიო, ხო აზაცკის პოზიციური შეცდომა ამ მომენტში მეორე გოლისას სასრულიად ნათელი იყო, მისი პოზიციიდან შევიდა საჯარიმო მოედანზე ჯეფინიო და დაარტყა კარში ისე, რომ ხელს მას პრაქტიკულად ვერავინ უშლი და კობახიძემაც ვეღარ გადააზღვია მერე უკვე ოლექსანდრ აზაცკი. ჯარიმა აქ, ბათუმელები შეასრულებენ სტანდარტულს მარჯვენა ფლანგიდან, ჩაბრაძე წააქციეს და მორიგი ჯარიმა, რომელიც შესრულდება მათი ამ მხრიდან. 10 წუთი რჩება პირველ ტაიმში, 2-0 წყალტუბო სამგურალის სასარგებლოდ. ნახოთ ეს ჯარიმა რას მოუტანს დინამო ბათუმს. მამუჩაშვილი ემზადება აი ამ სტანდარტულის შესასრულებლად, შოვნაძე კი ყურადღებით არის ქუთაისის ტორპედოს ყოფილი გოლკიპერი ლევან შოვნაძე, რომელიც ძალიან სტაბილური მეკარეა და სწორედ მისი ბრალია ბჭყალებში, რომ არ არის ძირითადში მაქსიმე ფილიტაია. კიდევ ერთი ძალიან კარგი გოლკიპერი ყავს მის სახით წყალტუბო სამგურალს. აქ შეიძლება დარტმა კი ბატონო შედგა, მაგრამ გადაცდა ბურთი კარს, სადა ჯაბაჯიღაურ მამდარტმის შესრულება, მაგრამ სამგურალი გადარჩა ამ ეპიზოდში. ჯერ ცდილობდა დარტმა სალთუნაშვილი, აეჭრა ბურთი ფეხზე და მერე დაარტყა ჯაბაჯიღაურმა. ორი ერთთან ზუსტი დარტმები, ეს ორივე დარტმა მასპინძლების აღმოჩნდა შედეგის მომტანი და გოლით დამთავრდა. რაც შეეხება ბათუმელთა დარტმას, ტეიდმა დაარტყა გვახსოვს შორი მანძილიდან და განსაკუთრებული პრობლემების გარეშე დაიჭირა ის ბურთი მეკარე ლევან შოვნაძე. რას წააგებს ფრე იქნებაო? ხო, მოკლედ მეგობრებო, ვიაქტიუროთ კომენტარებშიც, დაგვიწერეთ თქვენი ვერსიები, თქვენი მოსაზრებები და ერთად წავიყვანოთ ეს შეხვედრა, როგორც მიჩვეულები ვართ კრისტალ სპორტის YouTube არხზე. მოკლედ აი ასე, ძალიან საინტერესო მატჩი გვაქვს მართლაც, მოკმედ ჩემპიონი მარცხდება წყალტუბოში 26 მაისის სახელობის სტადიონზე, თუმცა ჯერ ძალიან დიდი დროა მატჩის დამთავრებამდე და ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს, ეს მხოლოდ დასაწყისია, მაგრამ ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი უპირატესობა აქვს წყალტუბოს სამგურალს. კრეატივის ნაკლებობა ძაანო, მგონია რომ ეს თამაში თუ წავაგებთ ჩემპიონობა ძალიან გაგვიჭირდებაო. ამ თამაშს მხოლოდ იმის გამო წავაგებთ, რომ ბევრად სუსტი გუნდით ვეთამაშებთ სამგურალს, ხოლო ჩემპიონობისთვის უნდა იბრძოლოთო. ბურთით ისევ სამგურალი, გადაცემა მარცხენა მხარეს, იწურება 37 წუთი ჩვენ შეხვედრის. გრძელი გადაცემა წინ, აქ ჯაბრაძე ყურადღებით უნდა იყოს. ო, აქ შეუთანხმებელი თამაში, თუმცა საბოლოოდ ბურთი გავიდა მოედნის ფარგლებს გარეთ და რა ხდება? დარტყმა კარში და ალავიძემ მოახერხა მაინც აი ამ ბურთზე თამაში. გადარჩა ბათუმის დინამო, ალავიძე გამოსული იყო კარიდან, სწრაფად ჩააწოდეს ეს აუტი წყალტუბოელებმა და საბოლოოდ ალავიძე მიხსნა თავისი გუნდი გაშვებული გოლისგან.
კიდევ ერთი უსიამოვნო ეპიზოდი ბათუმის დინამოს კართან, დარტყმა რომელსაც ასრულებდა ნიკა კალანდარიშვილი, მაგრამ ალავიძემ ჩაუსწრო აი ამ ბურთს. მოედნის ცენტრში ისევ წყალტუბოელები, მარცხენა მხარეს გადაცემა. მოგესალმებით თელავიდან ფოფხა, წარმატებები თქვენს არც და წარმატებები სამგურას, აგრეთვე წარმატებებს უსურებ დინამო თბილისს საჩემპიონო დავაში. იმედი მაქვს ბათუმს არანაირ შანსს არ დაუტოვებენო. აი ესეთი კომენტარია თელავიდან ჩვენი ერთ-ერთი გამომწერისგან და მეგობრისგან. გამოვიწეროთ მეგობრებო, სწორედ არხი და ავალაიქოთ ეს ვიდეო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი ჩვენთვის, რათა მეტი ასეთი რეპორტაჟი, მეტი ასეთი კონტენტი ქართულ ფეხბურთზე იყოს ჩვენს YouTube არხზე და არა მხოლოდ ქართულ ფეხბურთზე, იქ გასართობი ამბების ნელ-ნელა უკვე წამოგვეწევა. ახლა მიდის აქტიური მუშაობა ამ თემაზე. საგოლე გადაცემა აქ გვაქვს, უბნის ბაზარი აქ გვაქვს, ცრუცხრიანი მამუკა კუკულაძის გადაცემა, ანალიტიკური დიმას თემა, მოკლედ ბევრი სხვადასხვა კონტენტია, რომელსაც ქვენგან სჭირდება მხოლოდ არხის გამოწერა და ვიდეოების დალაიქება, რაც მართლაც მნიშვნელოვანი საქმეა, რაც შეიძლება თქვენ ჩვენი არხისთვის გააკეთოთ. აუცილებლად აქ მარცხენა ფლანგიდან ალთუნაშვილი და არა, დაუტოვა ეს ბურთი საბოლოოდ ნავალოვსკის, რომელიც განაახლებს შეხვედრას. უკან ოლექსანდრ აზაცკი, დინამო ბათუმი ემზადება მორიგი შეტევისთვის. გადაცემა მარჯვნივ შეცვალეს ფლანგი ბათუმელებმა, ჩაბრაძის პასი და აქ შეუთანხმებელი თამაში. ვერ გააჩერა ბურთი ამ შემთხვევაში, მე მგონი მათე ვაწაძე იყო ეს ფეხბურთელი და ბურთი რჩება წყალტუბოს სამგურას. რა თქმა უნდა არიჩქარებს აქ მეკარე ლევან შოუნაძე, რომელიც ესე ლეგალურად შეიძლება დროის გაყვანას. არსად რა თქმა უნდა არეჩქარება წყალტუბოს სამგურას, რომელიც კარგად გრძნობს თავს მოედანზე და მისი გეგმის მიხედვით მიდის ეს შეხვედრა. დაცვა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, კატასტროფაო. ბათუმმა ზამთარში ბევრი ფეხბურთელი ჭირდება, 1-5-6 კარგი ტრანსფერი, მაინც უნდა თან და ფული ექნებათ, ზურიკო და კვარა გაყიდეს და ვერ იტყვიან ფული არ გვაქვსო. ცოტა მაგრად მიერტყა ფეხი ბურთზე, მესამე გოლი იქნებოდაო. ასევე მესამეს გაუტანს სამგურალიო, თორნიკე გინწურაშვილი წერს და არ გაუტანსო ალექსანდრო. ალექს ხაჯაია პასუხობს მას. მოკლედ მეგობრებო, დავწეროთ კომენტარები, გამოვიწეროთ არხი, დავალაიქოთ ვიდეო, ვიაქტიუროთ და ნახოთ იქამდე ეს კუთხური, რომელსაც შეასრულებს ვლადიმერ მამუჩაშვილი მარცხენა ფლანგიდან. აბა ნახოთ რა გამოუვა მას. ჩაწოდება შოვნაძე, თამაშობს აქ მუშტებით და მორიგი იერიში მოიგერია წყალტუბოს სამგურალმა. აქ ნავლოვსკის ჩაწოდება, შოვნაძე აქაც მუშტით თამაშობს და საბოლოოდ იქნება აუტი ბათუმის დინამოს შესრულებით. აქ ზედიზედ ორჯერ გამოსვლაზე კარგი იყო ლევან შოვნაძე, რომელმაც განმუხტა ხიფათი თავისი გუნდის საჯარიმო მოედანზე. გრიგო ჩაბრაძე ჩაასვდის აი ამ აუტს. მარჯვენა ფლანგიდან შესრულდება ეს აუტი და ბათუმის დინამო შეეცდება შეტევის განვითარებას. იდეალური ამბავი იქნება, თუ კი ბათუმის დინამო ტაიმის ბოლომდე ერთ გოლს მაინც გაქვითავს, რადგანაც 2-0 გასვლა შესვენებაზე რა თქმა უნდა უფრო რთული ამბავია, ვიდრე ერთი გოლის გატანა. ჯერ ერთი ეს ერთი გოლი სერიოზულ ფსიქოლოგიურ მუხტს მისცემს ბათუმის დინამოს, ასე რომ ბოლო ძალებით უნდა სადონ პირველ ტაიმში ერთი გოლის გატანა მაინც დინამო ბათუმის ფეხბურთელებმა. თუმცა ჯერჯერობით ის თამაში, რასაც ხედავთ საჩემპიონო თამაშს, ნამდვილად არ გავს ბათუმის დინამოს, ბევრი ხარვეზი აქვს დღევანდელ თამაში. აი თუნდაც სალაუძის ეს გადაცემა, რომელიც აშკარად არ იყო ხარისხიანი და კიდევ კარგი, რომ მის თანაგუნდელს მიუვიდა ეს ბურთი. სწორედ მიხეილ ალავიძე კადრში, აქ ისი მოგერიება კიდევ ორთხელ, კარგი იყო შემდეგ ობახიძის თამაში, რომელიც არ დაიბნა, მიიღო ეს ბურთი და შეინარჩუნა საბოლოოდ. ეს კი გიორგი მიქაძე, ახალგაზრდა მთავარი მწვრთნელი წყალტუბოს სამგურალის, ძალიან კარგი ნიჭიერი სპეციალისტი, რომელიც სამგურალთან ერთად როგორც ხედავთ მიმდინარე სეზონში მუშაობს წარმატებით და გუნდთან ერთად იბრძვის სამეულში მოსახვედრად, რასაც სეზონის წინ ნამდვილად ვერავინ წარმოიდგენდა. ხო სამგურალი არ იყო იმ კალიბრის გუნდი, ჯერ ერთი წინა სეზონში დაუბრუნდა მხოლოდ და მხოლოდ უმაღლეს დივიზიონს და შესაბამისად ბევრი არელოდა, რომ ამ სეზონში ასეთი ამბიციური მიზნები ექნებოდა წყალტუბოს სამგურალს, მაგრამ ასია მიქაძესთან ერთად ეს გუნდი ანგარიშგასაწევი ძალაა და კარგად გამოიყურება კრისალბეთ ეროვნულ ლიგაში. ამ სტადიონის კარგად შეფუთვა და თანამედროვე სტადიონად ქცევა არ უნდა იყოს ზარმთულიო, გეთანხმები და რა კარგი იქნება მართლაც
ამ სტადიონის კიდევ უფრო გამრავალფეროვნება, რაც რა თქმა უნდა ხარჯებთან არის დაკავშირებული და იმედია ეს ამბავიც მალე განხორციელდება და განხორციელდება იმიტომ, რომ ეს გულშემატკივარი წყალტუბოველი ხალხი, რომელთაც უყვართ ფეხბურთი, იმსახურებს კარგ სტადიონს და იმსახურებს კარგ გუნდს, მართლაც საინტერესო იქნება ქართული ფეხბურთისთვისაც და ბევრის მომცემი კარგი წყალტუბო სამგურალი კრისტალ ბეთ ეროვნულ ლიგაში. ო, აქ კიდევ ერთი ტექნიკური წუნი და პირდაპირ კუთხურზე გავიდა ეს ბურთი. ჩაბრაძის გადაცემა ალავიძისგან ზედმეტად ძლიერი იყო და კუთხურია საბოლოოდ, რომელსაც შეასრულებენ წყალტუბოელები მარცხენა ფლანგიდან. პირველ ტაიმის ბოლო წუთებს შეტევაში ატარებს წყალტუბოს სამგურალი. დემურ ჩიხლაძე არ იჩქარებს აქ თამაშის განახლებას. იქვე გადაცემა ჩაწოდება და ალავიძე ბურთს დაეუფლა. ჯეფინიოს ჩაწოდება იყო საკმაოდ მწვავე, მაგრამ ალავიძეს მიუვიდა საბოლოოდ ეს ბურთი. მარცხენა ფლანგიდან გაუშვა მან თავისი გუნდი შეტევაზე, ჯაბა ჯიღაური, და ნახოთ რა გამოუვა ბათუმის დინამოს ამ იერიშისას. ჩაირბინა ნავალოვსკიმ, რომელმაც ჩააწოდა და გამოიტანეს ბურთი სამგურალის მცველებმა. კიდევ ერთი აუტი, 44 წუთი იწურება. 2-0 სამგურალი ამარცხებს მოქმედ ჩემპიონ დინამო ბათუმს. მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ვიდეო, რომელსაც ვადევნებ თვალს, და ასევე დავწეროთ კომენტარები, ვისაუბროთ ამ მატჩის და არამხოლოდ ამ მატჩის გარშემო, ზოგადად ფეხბურთის გარშემო. ნახოთ ეს იერიში. კიდევ ერთი მცდელობა, მილან რადინი შეიწია, დარტყმა შეუძლია, არა, მაღალი ჩაწოდება, ის მცველები თამაშობენ, ორგანიზებულად თამაშობს დაცვაში წყალტუბოს სამგურალი, მართლაც კარგად გამოიყურებიან იმერლები. მარჯვენა ფლანგი, მათი კონტრი იერიში და შეიძლება აქ სიტუაციის გამწვავება. ილია ახვლედიანის გადაცემა მარცხნივ, აბავ ნახოთ, ხო არა, აქ მაინც და მაინც გამწვავებაზე რუხაძე აღარ მიდის, ბურთი შეინარჩუნა, ალთუნაშვილი ეთამაშება ცენტრში, პასი ბაშელეიშვილი, შემდეგ ჩიხლაძე, რომელიც უდაო ლიდერია სამგურალის, მასზე გადის თითქმის ყველა იერიში. მაღალი ჩაწოდება და მიხეილ ალავიძე ბურთს ეუფლება. საგოლე გადაცემა ძალიან საინტერესო და ემოციური იყო. ბევრი ეგეთი სტუმარი თქვენო, ხო, გუშინ მართლაც ძალიან საინტერესო ლაივი გამოვიდა, ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო იყო იმ ყველაფრის მოსმენა, რაზეც ილაპარაკა მამუკა კვარაცხელიამ და ზოგადად რაზეც ვილაპარაკეთ მთელი იმ 2 საათ ნახევრის განმავლობაში საგოლე გადაცემაში. დღეს სწორედ ჭრიდი პატარ-პატარა ვიდეოებად, ტაიმკოდებადაც სხვათ შორის, ასე რომ უფრო კომფორტულია მათთვის საგოლე გადაცემის ყურება მერე ჩანაწერში, ვისაც არ უნახავს, რადგანაც პატარ-პატარა თემებად არის დაყოფილი ვიდეო და უფრო მარტივია მიაგნო თქვენთვის განსაკუთრებულად საინტერესო თემას. თუმცა იმდენი რამე იყო საინტერესო, რომ თავიდან ბოლომდე ალბათ ბევრი უყურებს ლაივს, რომელიც გუშინ ჰქონდა ჩვენ საგოლე გადაცემის სტუდიაში მამუკა კვარაცხელიასთან ერთად. მალე გაკეთდება განათება სტადიონზეო, ძალიან კარგი თეიმურას, ძალიან კარგი ამ არენას, მართლაც იმდენად კარგ ადგილზეა თან ეს სტადიონი, ფანტასტიკურ ადგილას წყალტუბოში, რომ კარგი გამართული კოხტა არენა ძალიან მოუხდებოდა ამ ადგილს კიდევ უფრო. რეებს აკეთებენ რა ჭირთო, ხო, მართლაც ბევრია ხარვეზი ბათუმის დინამოს თამაშში დაგეთანხმებით, და ლოგიკურია, ხო, ის ანგარიში, რასაც ხედავთ სამგურალმა, იცის მომენტების გამოყენება, იცის თავისი თამაშის დროს იმ ყველაფრიდან მაქსიმუმის მიღება, რასაც ქმნის, ასე რომ სრულიად ლოგიკურია ის, რასაც ხედავთ პირველ ნახევარში. წამები რჩება ტაიმის დამთავრებამდე, 2 წუთია დამატებული და პრაქტიკულად ეს დროც მალე ამოიწურება. გამარჯობათ ლაზარე კუპატაძე, ეხლა სადა, რომელ გუნდში მითხარით? რაო, ლაზარე კუპატაძე ამჟამად არის გუნდის გარეშე და ელოდება როდის შეუერთება ახალ გუნდს. სხვა კონკრეტული ამ თემაზე მე ნამდვილად არაფერი ვიცი. ლაზარეს წარმატებები თავის ახალ თავგადასავალში, ახალ საფეხბურთო თავგადასავალში, რომელიც იმედია მალე დაიწყება. ოლექსანდრ აზაცკი, გრძელი გადაცემა მოესწრება თუ არა კიდევ ერთი შეტევა ბათუმის დინამოსგან. აქ თამაშობენ წყალტუბოელები და აფციაური სასტუენი. 2-0. აი ასე, დემურ ჩიხლაძე და ჯეფინიო გოლების ავტორები. ამარცხებს სამგურალი მოქმედ ჩემპიონს 2-ბურთიანი უპირატესობით. საინტერესო ტაიმი იყო და კიდევ უფრო საინტერესო წინგველოდება, რადგანაც დინამო ბათუმი რა თქმა უნდა არ შეურიგდება აი ამ შედეგს. შევისვენოთ და დავბრუნდეთ მერე კრისტალ სპორტის YouTube არხს.
მაშასე დაიწყო მატჩის მეორე ნახევარი. წყალტუბო სამგურალი ამარცხებს ბათუმის დინამოს 2-0. დემურ ჩიხლაძემ ძალიან კარგად ითამაშა პირველ ნახევარში, გაიტანა ულამაზესი გოლი და ასევე გააკეთა საგოლე გადაცემა, ასევე შესანიშნავი პასი ჯეფინიოს მიმართულებით, რომელმაც ლამაზი დარტყმით ასევე აიღო მეტოქის კარი. ცვლილება, როგორც ხედავთ, დინამო ბათუმის შემადგენლობაში. ირაკლი ბიძინაშვილია მოედანზე, მან შეცვალა მილან რადინი, რომელიც 24 ნომრით თამაშობდა და ასევე ჯიღაურის ნაცვლად გიორგი ფანცულაია უკვე მინდორზე. ეს ლოგიკური ძვრებია და ცვლილებები ბათუმელთა რიგებში, რადგანაც ბევრი არაფერი გამოუვიდა პირველ ნახევარში. დინამო ბათუმს აქ ვაწაძე აქტიურობდა, თუმცა ბურთის აბოლოდ დარჩა ლევან შოუნაძეს. ხო, სჭირდება გაძლიერება, სჭირდება გადასხვაფერება ცოტა ბათუმის დინამოს და სწორედ აქეთ არის მიმართული ეს ცვლილებები, რომელიც განახორციელა გია გეგუჩაძემ მეორე ტაიმის სტარტზევე. მეგობრებო, გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი, დავალაიქოთ ეს ვიდეო და დაგვიწეროთ კომენტარები. მე რამდენიმე მათგანს ეხლა წავიკითხავ. ფლამარიონს ველოდებიო, კი ბატონო. ფლამარიონი დიდი ალბათობით გამოვა, ის არის სატარიგოთა სკამზე. ასევე აქ არის კომენტარი საღამო მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით ამერიკიდანო. ხო, იქ როგორც ჩანს უკვე საღამოა, ჩვენთან ჯერ არ არის ეს საღამო, თუმცა მალე დადგება. აქედანაც მოგესალმები და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად და ხარ კრისტალ სპორტის YouTube არხის მეგობარი. იმედია გამომწერიც და იმედია ეს ვიდეოც გაქვს დალაიქებული. გამარჯობა, ზურიკო წავიდა საქართველოდან თუ არა ჯერო? როგორც ვიცი, ზურიკო უკვე იმყოფება საფრანგეთში, ბორდოს შეუერთ და მე როგორც ვიცი, ზურიკო დავითაშვილი უკვე აზაროვის და დავითაშვილის ასვლის შემდეგ უნდა მოეყანათ შემცვლელები ზამთრის სატრანსფერო ფანჯრამდე. დაავდება ჩემპიონობის დაკარგვად არ დაუჯდეს ბათუმსო. აი ესეთი კომენტარია. ასევე რამდენი ქულა დინამოს შორის ეხლა სხვაობაა? ეხლა ამ მომენტში 4 ქულაა სხვაობა, 57 აქვს დინამო ბათუმს და 53 დინამო თბილისს, რომელმაც გუშინ საკმაოდ რთული მატჩი მოიგო თელავში, მაგრამ რაც თავარია მოიგო ანგარიშთ 2-1. იქ კირკიტაძე იყო ძალიან კარგი, გოლი და საგოლე გადაცემა შეასრულა და იგივე შედეგი ჰქონდა ზუსტად ულა დომარიმრანს, მანაც საგოლე გადაცემა და გოლი
ამითვა რაც შორიდან დარტმა ტეიდმა მიიღო ეს დარტმა თავის თავზე და საბოლოოდ აუტ შეავდნენ წყალტუბოლები მარჯვენა ფლანგიდან. ძალიან ორგანიზებული და გააზრებული იყო პირველ ნახევარში წყალტუბო სამგურალი, იცოდა გუნდი რასაც აკეთებდა, ჰქონდა გეგმა და ამ გეგმის მიხედვით მუშაობდა და იწოდა იმ მიზნისკენ რომელიც აქვს დღეს სამგურალს და შედეგი ცახეზეა 2:0 59 წუთისათვის მოქმედ ჩემპიონთან დამაჯერებლად იგებს სამგურალი ამის აღნიშნა ნამდვილად შეიძლება აქ რა ხდება აქ საბოლოოდ ჯარიმა არ იყო როგორ ჩანს და ბურთი რჩება სამგურალს უკან მეკარე ლევან შოვნაძე რომელსაც პირველ ტაიმში ერთადერთ ხელ დაურტყეს ზუსტად კარში შორიდან ტეიდმა შეაწუხა ის მაგრამ პრობლემები ნამდვილად არ ჰქონია იმ მომენტში შოვნაძეს რომელსაც ადვილად დაიჭირა ბურთი აქ აზაც კი მითამაშა თავით თუმცა თამაში შეჩერდა როგორ ჩანს იქ იყო თამაშ გარემდგომარეობა და განახლებს თამაშს სწორედ უკრაინელი ფეხბურთელი ხედავთ იქ ალაგ-ალაგ წყალტუბოთა სატარიგოთას გამის ფეხბურთელებსაც მათ შორის გამოჩნდა კადრში გიორგი ბუხაიძეც მარჯვენა ფლანგზე გადაცემა ბათუმის დინამოს მორიგი შეტევა მამუშაშვილმა შეიძლება ცენტრისკენ გადაცემა მარჯვნივ ჩაბრაძე ჩაწოდება დარტყმა აი შანსი და შოვნაძის წინვალე თამაში თუმცა აქ იყო თამაშ გარემდგომარეობა ოხ რა მომენტი შექმნა ბათუმის დინამომ და რა სეივი შემოგთავაზა ლევან შოვნაძემ ჩაბრაძის ჩაწოდება ვაწაძის თაური და ბიძინაშვილს აუღო 2 მეტრიდან დარტყმული ბურთი აი ნახეთ შესანიშნავად ითამაშა ლევან შოვნაძემ ამ მომენტში ურთულესი ბურთი მოიგერია მართალია იყო თამაშ გარემდგომარეობა მაგრამ აი ამ ბურთის აღება მაინც ნიშნავს იმას რომ ითამაშებ წინვალეთ ყოჩახ ლევან შოვნაძეს რომლისთვისაც ეს ეპიზოდი ზოგადად თამაში ზოგშიც ესე არაისახება მომენტად მაგრამ თვითონ შოვნაძისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია თავდაჯერებისთვის და მეორე ბათუმის დინამოს ფეხბურთელებიც გრძნობენ რომ მეტოქს მეკარე ძალიან კარგად დგას კარში ეს მნიშვნელოვანია ყოველთვის და ყოჩახ მოკლედ კიდევ ერთხელ ლევან შოვნაძეს რომელმაც ძალიან მაგრად ითამაშა ამ ეპიზოდში ბიძინაშვილის წინააღმდეგ 51 წუთი დაიწყო მეგობრებო ვიმყოფებით კრისტალ სპორტის YouTube არხზე გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო რათა მეტი და მეტი ასეთი კონტენტი იყოს ჩვენს არხზე ფანცუაია გჭირდებიო კი ბატონო ფანცუაიას კრეატივის ისრაფე ტექნიკა ნამდვილად ჭირდება ბათუმის დინამოს და ის უკვე არის მოედანზე ნახოთ როგორ ითამაშებს ათქულიანის ხაობა ეგრე იოლად არ უნდა გაანიავო რა პონტიაო აბა ნახოთ ეს იერიში ავთუნაშვილი ჩაწოდება სადა არ გამოვიდა და საბოლოოდ იქნება კიდევ ერთი აუტი რომელსაც შეასრულებს მარჯვენა ფლანგიდან ჩაბრაძე ჩააწოდა ახლა ჩაბრაძემ ფეხით შემდეგ ბენჟამინ ტეიდი გრძელდება ბათუმის დინამოს იერიში ავთუნაშვილი დაბალი პასი არ გავიდა და საბოლოოდ იქნება კუთხური ბათუმის დინამო მეორე ტაიმი დაიწყო საკმაოდ მასირებული შეტევებით და სამგურალი გამაგრებულია თავის საჯარიმო მოედანთან. ლადო მამუჩაშვილი ჩაასვის აი ამ კუთხურს მარჯვენა ფლანგიდან. სტანდარტული მეორე კუთხურია ეს ბათუმის დინამოსთვის ღევანძელ შეხვედრაში. მაღალი ჩაწოდება, შანსი გრძელდება ეს შეტევა, თუმცა დემურჩიხლაძე მოიგერია ეს ბურთი, არც ისე შორს უნდა ითქვას. აბა მამუჩაშვილი დაასრო მეტოქეს, მაგრამ საბოლოოდ მაინც წყალტუბოელები თამაშობენ და აუტი რომელსაც ისინი შეასრულებენ რაც ნიშნავს იმას რომ ბათუმის დინამოს ეს ტალღა შეტევისა დასრულდა და ახლა უკვე ამას უნდაც საშუალება ექნება სამგურალს ნიკა კალანდარიშვილი ჩაასვლის აი ამ აუტს ადეკვაცია ორი კადრში მატჩის თავარი არბიტრი სპორტორის აი ეს ლოგო რომელიც გამოსახულია მსაჯების მაისურებზე სწორედ დავითაშვილის ახალი გუნდის ბორდოს ლოგოს მაგონებს მე პირადად გავს რაღაცით ეს ლოგო ლეგენდარული ფრანგული კლუბის ძალიან ტრადიციული ფრანგული კლუბის ლოგოს ბურთი რჩება საბოლოოდ ბათუმის დინამოს აქ როგორ ჩანს იყო ჯარიმა გრიგო ჩაბრაძე ბათუმელები თავიანთ ნახევარზე ბენჟამინ ტეიდი 16 ჯარიმა უკვე დღევანდელ შეხვედრაში აქ ბენჟამინ ტეიდი გადაცემა მარცხენა მხარეს ნავალოვსკი ბოლომდე იბრძოლებს იბრძოლა კიდეც და ბურთი საბოლოოდ მაინც დარჩათ წყალტუბოელებს კიდევ ერთი აუტი ბათუმის დინამოელები
განაახლებენ შეხვედრას მარცხენა ფლანგიდან. ხედავთ ბენჯამინ ტეიტს, რომელმაც პირველ ტაიმში შორი მანძილიდან სცადა გოლის გატანა. მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ვიდეო, რომელსაც ვადევნებ თვალს. შოვნა ტორპედოს არ უნდა გაეშვა, კარგი საიმედო მეკარეაო. კი ბატონო, ნამდვილად საიმედო მეკარეა ლევან შოვნაძე, რასაც დღევანდელი მატჩიც ადასტურებს ეს 53 წუთი. შოვნაძე ჩემპიონატის საუკეთესო მეკარეა, ძალიან მაგარი სეზონი აქვსო, მართლა ძალიან საიმედო გოლკიპერია ლევან შოვნაძე და სტაბილური, რაც ყველაზე მთავარია მეკარის შემთხვევაში. 3-2-ო, აი ასეთ ანგარიშს ვარაუდობს ნოდო ორდინიძე. ტორპედოზე რას ფიქრობ? ფოფხა მესამეზე თუ გავა, რას ფიქრობო? აქვს ამის ყველანაირი შანსი და რესურსი ტორპედოს, თუმცა ყავს ისეთი სერიოზული კონკურენტები, როგორიც არის აგერ სამგურალი, რომელიც ამარცხებს მოქმედ ჩემპიონს, და არის გორის დილა, ასევე საკმაოდ კარგი და სტაბილური გუნდი. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გუშინ ამ სტაბილურმა გორის დილამ ვერ მოუგო ბოლო ადგილოსთან თბილისის ლოკომოტივს. აი ესეთი სენსაციები ხდება კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში და იგივე ბათუმის დინამომაც ვერ მოუგო ამავე ლოკომოტივს, ასე რომ ასეთი ხელწამოსაკრავი ლოკომოტივი ნამდვილად არ არის, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ 5 ქულა გუნდის ანგარიშზე აქვს დარტყმა და კიდევ ერთი სეივი ლევან შოვნაძის. ირაკლი ბიძინაშვილი ურტყამდა კარის მიმართულებით, თუმცა დაიჭირა ეს ბურთი ხელებში შოვნაძემ, რომელმაც ზუსტად შეარჩია პოზიცია და დაეუფლა ამ ბურთს. საკმაოდ ძლიერი დარტყმა იყო ბიძინაშვილისგან, მაგრამ აი ასე გააქვავა ბურთი ლევან შოვნაძემ. კარგი პოზიციიდან ურტყამდა თანაც ბიძინაშვილი, ფანცუაიას გადაცემა, ბიძინაშვილის დარტყმა, ახლად გამოსულმა ფეხბურთელებმა გაითამაშეს ეს კომბინაცია და საბოლოოდ ნახეთ შოვნაძის კიდევ ერთი სეივი, ისევ დამაჯერებელი იყო წყალტუბოელთა მეკარე. ამასობაში 55 წუთი იწურება, ორბურთიანი უპირატესობა კლავს ამგურას. მეორე ტაიმში გაცილებით აქტიურია და მწვავე ბათუმის დინამო მწვავე შეტევებში, ვიდრე იყო მთელი პირველი ნახევარი, და აი ეს რამდენად მოიტანს შედეგს, ამას გვიჩვენებს უახლოესი 35 წუთი. აბავ ნახოთ ორგი მცდელობა ჩემპიონების. სანდრო ალთუნაშვილი, შემდეგ გადაცემა მარცხენა მხარეს, აქ თამაშობს აზაცკი და დაიძრა წინ უკრაინელი ცენტრალური მცველი. ნავალოვსკი კიდევ უფრო მარცხნივ, ბიძინაშვილი გაუჭირდება აქ ჩიხლაძის წინააღმდეგ, და არღვია წესი საბოლოო დემურ ჩიხლაძემ, რომელიც უდავოდ არის დღევანდელი მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი. გაიტანა ულამაზესი გოლი და გააკეთა შესანიშნავი საგოლე გადაცემა. ლაცაბიძეზე რას ითქვი? ბათუმს უნდოდა წაყვანა, მაგრამ საბურთალომ თანხამოსთხოვა. რას ფიქრობ? საბურთალო საქციელზე სწორი იყო, განაცხადში არც აყენებს ლაცაბიძეს თანო. ოიცი რა, ეხლა სწორი იყო არასწორი იყო, ამაზე საუბარი ცოტა რთულია, რადგანაც ეს კლუბის ინტერესებია, საბურთალოს თავისი ინტერესები აქვს. ათამაშებს თუ არ ათამაშებს ლაცაბიძეს, ყავს თუ არ ყავს განაცხადში, ეს მათი საქმეა, და მათი საქმეა ისიც, რომ გარკვეულ თანხად გაყიდონ ფეხბურთელები, ასე რომ მათ გეგმებში და მათ სტრატეგიაში ნამდვილად ვერ ჩავერევით. და ბათუმის დინამოს რომ უნდოდა ლაცაბიძის დამატება, ეს მეც კი ბატონო შემხვდა ნიუსებად და გააძლიერებდა ალბათ ლაცაბიძე, კარგი ერთ-ერთი საუკეთესო მარცხენა მცველია ჩვენს ჩემპიონატში გიორგი ლაცაბიძე. ამასობაში გია გეგუჩაძემ გადაწყვიტა, რომ მარჯვენა მცველი გრიგოლ ჩაბრაძე მოხსნას და გამოიყვანოს მოედანზე ფორვარდი ჯოვინო ფლამარიონი. 57 წუთზე მესამე ცვლილება ფანცუაიასა და ბიძინაშვილის შემდეგ აგერ გამოვიდა უკვე მოედანზე ჯოვინო ფლამარიონის, ასე რომ ყველაფერს აკეთებს გეგუჩაძე, რომ ეს მატჩი დაატრიალოს ბათუმის დინამომ, თუმცა ჯერჯერობით კვლავ ორი ბურთით აგებს ეს გუნდი. დღეს ვუყურე გუშინდელ ლაივს მამუკა კვარაცხელიასთან, ძალიან მაგარი გადაცემა გამოვიდა, ბევრი საინტერესო რამე თქვა ნაპოლზე და ნაპოლისზე და ხვიჩაზე. მაგარი ადამიანია მამუკაო, ნამდვილად გეთანხმები, მაგარი ადამიანია, მაგარი მოსაუბრეა, მაგარი მცოდნეა სპორტის და შეყვარებული ქართულ ფეხბურთზე და ქართულ ამბებზე ზოგადად. ეს ქართული მუღამებიც, როგორ გაიხსენა იგივე ბორის პაიჭაძის მშობლიურ სოფელზე, ხვიჩას სოფელზე, მოკლედ ბევრი საინტერესო თემა იყო გუშინ ჩვენს გადაცემაში. და ვისაც არ გინახავთ საგოლე გადაცემის გუშინდელი ლაივი, დევს ჩვენს YouTube-არზე რა თქმა უნდა, და შეგიძლიათ ნახოთ
და უსმინოთ იმ ყველაფერს, რაც ილაპარაკა მამკო კვარაცხელიამ, რომელიც იმყოფებოდა ნეაპოლში ერთი კვირის განმავლობაში და დაესწრო ნაპოლის თამაში და დაესწრო იმ ამბებს საერთოდ რა ხდება ნეაპოლში ხვიჩა კვარაცხელიას გარშემო. 58 წუთი ჩვენი მატჩის და აუცილებლად ამუჩაშვილი მარჯვენა ფლანგიდან. ოპა ფლამარიონი როგორც იქნაო, კი ბატონო ფლამარიონი სჭირდებოდა ბათუმის დინამოს და ნახოთ რას შემატებს ის აი ამ გუნდს. ალბათ დამეთანხმებით რომ კვარაცხელიას გარეშე ბათუმი ნულიაო. Ну პრობლემები არის აშკარად ამ გუნდში. კვარაცხელიას გარეშეც ბათუმის დინამოს გერი გუნდი უნდა იყოს ამ რესურსით, მაგრამ გაძლიერებაც აუცილებელია და რა თვალზე მთავარია გუნდს ეტყობა რომ სჭირდება ასა ფსიქოლოგიური რესტარტი, ხო, რადგანაც იგივე ის ტრავმა რაც სლოვანთან მიიღეს, მენტალური ლეხთან წაგება, თითქოს ეს ყველაფერი მოყვება ბათუმის დინამოს და იმედია ეს მოკლე პერიოდში აღმოიფხვრება, სხვა შემთხვევაში აი ასეთი ბათუმის დინამო არავის არ გვსიამოვნებს, ხო, ასეთი ბათუმის დინამოს ყურება ამ გუნდს. ვიცით რომ გაცილებით მეტი შეუძლია, ვიცით რომ გაცილებით ძლიერი გუნდია, გაცილებით შეთამაშებული, გაცილებით ორგანიზებული და იმედია რომ აი ამ გუნდისგან საუკეთესოს გამოწურვას გია გეგუჩაძე რაც შეიძლება მალე მოახერხებს. აბა ვნახოთ ეს მცდელობა მე-60 წუთი დაიწყო ამოსობაში ბენჯამინ ტეიდი შორიდან ძლიერი დარტმა ბლოკი, შემდეგ მამუჩაშვილი მორიგი მცდელობა, მამუჩაშვილს ძალიან კარგად ეთამაშნენ აქ დაცვაში და ბურთი დარჩა საბოლოოდ წყალტუბოს სამგურავს. ეს ჯარიმა, თუმცა არა, აფციაურის აზრით არ არის ჯარიმა. მამუჩაშვილმა როგორც ჩანს აქ სუფთად ითამაშა, ბურთი დარჩა ბათუმის დინამოს. მამუკა კობახიძე მორიგ შეტევას ამზადებს დინამო ბათუმი, მამუჩაშვილი, შემდეგ კობახიძე და გადაცემა მარცხენა მხარეს. აზაც კი კიდევ უფრო მარცხნივ ნავალოვს კი. ხო, ტეიდმა 4-ჯერ დაარტყა გარეს მიმართულებით, ერთხელ წავიდა ბურთი კარში, 3-ჯერ აცდა კარს. აქ უკვე ალთუნაშვილმა სცადა დარტყმა, კი ბატონო ესეც ზუსტი იყო, მაგრამ ისევ ადგილზია ლევან შოუნაძე. მეგობრებო, გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო. 3-1 მორჩებაო გიო გორდულაძეს ასეთი პროგნოზი აქვს, ხო, ასევე კომენტარებიც დაგვიწერეთ. ლივერპულს ბალეშკობ, მაგრამ კიდია ყვარას დუბს ველოდებით ხვალო. აუცილებლად ყვარას დუბლი და ყვარას კარგი თამაში ლივერპულთან. ყველა ძალიან გვინდა, რა თქმა უნდა, მწვრთნელის შეცვლა სჭირდება ამ გუნდს, მწვრთნელის შეცვლა ალექს ტურბიანი წერს აი ამ მოსაზრებას. არ გეთანხმები როგორც ჩანს ბათუმის დინამოს თამაშებს, ყვარას გამოუყურებდი, რადგან ყვარას გარეშეც ძალიან ძლიერი გუნდი იყო ბათუმიო, მართლაც ძალიან ძლიერი გუნდი იყო დინამო ბათუმი და ერთი კაცის შეცვლით აი ასეთ მდგომარეობაში ბათუმის დინამო არ ჩავარდებოდა. აქ ჩემი აზრით სხვა ამბავია და ეს ამბავი არის მენტალური პრობლემები და შეიძლება სხვა პრობლემებიც, რაზეც ჩვენ არ ვიცით. თუმცა იმედია ყველაფერი კარგად არის ბათუმის დინამოში და იმედია თანდათან კიდევ უფრო კარგად იქნება და ეს აისახება თამაშზეც. ლაიქები არ დაგაუწყდეთ, ამიგოებო 81-ა და ავიდეთ ჯერ 100-მდე და მერე უფრო ზემოთ კიდევო მოწოდება, რომელსაც ნამდვილად ეთანხმები და მხარს უბამ ბუბამ დავალაიქოთ ეს ლაივი და გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი. ეს არის ჩემი და ყველა ჩვენგანის თხოვნა. ამასობაში გიორგი ნავალოვსკი, ოლექსანდრ აზაცკი გადაცემა წინ, აქ ჯარიმა არის. კი ბატონო, ფლამარიონმა უბიძგა ხელი თავის მეტოქეს და ბურთი რჩება საბოლოოდ წყალტუბოს სამგურავს, განახლებს თამაშს ლევან შოუნაძე. ეხლა ვართ 86 ლაიქზე და დავალაიქოთ მოკლედ ვიდეო მეგობრებო და ავიდეთ 100 ლაიქზე მართლაც როგორც ჩვენმა მეგობარმა თქვა და ასევე გამოვიწეროთ ჩვენი YouTube არხი. აქ ბრძოლა მოედნის ცენტრში ბურთით საბოლოოდ დარჩებიან ალბათ ბათუმელები, თუმცა ისევ თავბურთია, მერე აქ თამაშობს აზაცკი, არგოს თამაშის წეს და ბურთი რჩება ისევ წყალტუბო სამგურავს, რომელმაც იქმნება შთაბეჭდილება რომ იმ პირველ შემოტევას დინამო ბათუმისგან გაუძლო და თანდათან უკვე ისიც ცდილობს ხო თამაშის მეტოქის ნახევარზე გადატანას, რაც ჭკვიანური ტაქტიკაა და კარგად გამოიყურება მართლაც სამგურალი მეორე ნახევარშიც. ამ ჯარიმასაც შეასრულებენ მარჯვენა ფლანგიდან
დღევანდელი მასპინძლები, რომლებსაც აქვთ ორბურთიანი უპირატესობა დინამო ბათუმის წინააღმდეგ. ხო, მოდი ბარემ ამჯერადის შემდეგ ჩავხედოთ იმ ფეხბურთელებს, ვინც კიდევ დარჩა სათდარიგოთა სკამზე. განსაკუთრებით გვაინტერესებს ბათუმელთა თადარიგი. ახლაც მოსამატებელია დინამო ბათუმს უკან გადაცემა მე გარეშე ვაუნაძე. ხო, ბათუმელთა მხარეს სკამზე ცხედან მეკარე ბეგაშვილი, ასევე მეკარე გორდულავა, მცველი ფაფიანიძე, ნახევარმცველი ბიძინაშვილი მოედანზია, ასევე ნახევარმცველები ფალავანდიშვილი და ზარია, მცველი პრეხვიაშვილი და ფანწუაია და ფლამარიონი უკვე გამოვიდნენ მოედანზე. ლევან შოვნაძე თქვენს ეკრანზე დღევანდელი მატჩის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი, საუკეთესო უდავოდ არის თემურ ჩიხლაძე, რომელმაც გაიტანა ულამაზესი გოლი და გააკეთა ულამაზესი საგოლე გადაცემა. მის შემდეგ ალბათ თუ ვინმეს გამოვარჩევთ, არის ორი კაცი, ერთი შოვნაძე როგორც გითხარით და მეორე ჯეფინიო, რომელმაც გაიტანა გოლი და იმ პირველ გოლში, რომელიც ჩიხლაძემ შეაგდო, მისი ძალიან დიდი წვლილია, რადგანაც ის ამწვავებდა იმ შეტევას და ის ასხლეტილი ბურთი მისი ამ განწვავების შემდეგ მიუვიდა სწორედ ჩიხლაძეს. ასე რომ ჯეფინიოს როლიც არის ორივე გოლში, ერთ თვითონ შეაგდო და მეორე შეიტანა საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი. ფოფხა, რას ფიქრობ თელავურ ფეხბურთსა და კახის მეომრებზეო? კახის მეომრები სამაგალითო ხალხია და მე პირადად მაქვს ნანახი, როგორ გულშემატკივრობდნენ ისინი თავიანთი ქალაქიდან სადღაც 500-600 კილომეტრში ბათუმში თავიანთ საყვარელ გუნდს, როგორ ერთგულად და აქტიურად, და თელავურ ფეხბურთს პატივცემდა, ვისურვებდი რომ თელავი კიდე უფრო მაღალი მიზნებისთვის იბრძოდეს და კიდე უფრო ამბიციური მიზნები ჰქონდეს უახლოეს წლებში. ეს მხოლოდ და მხოლოდ გამიხარდება, რადგანაც ძალიან მაგარი მხარეა თელავი და ძალიან მაგარი გულშემატკივარი ყავს აი ამ გუნდს. მორიგი შეჩერება ამჯერად, როგორც ჩანს, დაირღვა წესი ჯეფინიოსგან, წააქცია მან ოლექსანდრ აზაცკი. მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვთხოვთ, რომ გამოვიწეროთ ჩვენი არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო. აი ახლა ჩვენ ვართ 90 ლაიქზე და არ არის ხო მაინც და მაინც რთული, რომ უცებ ავიდეთ 100 ლაიქზე. რეხვიაშვილს მეტი სათამაშო დრო უნდა მიეცესო. ხო, აქ ისევ ოლექსანდრ აზაცკი, ნავალოვსკი მარცხენა ფლანგზე, გრძელი გადაცემა წინ. აბა, რას შემოგთავაზებენ ბათუმელები? ძალიან კარგია დაცვაში აქ პატარკაცშვილი და ბურთით ისევ არის ბათუმის დინამო. ისევ მარცხენა ფლანგი, აბა, ტეიდის გადაცემა, არ იყო ეს პასი მაინც და მაინც კარგი და საბოლოოდ ჯარიმა შეტევაში ბურთის ამგურალს შეასრულებენ აი ამ სტანდარტულს დღევანდელი მასპინძლები. ფოფხა, რას ფიქრობ? არ ვიცი, მაგრამ თელავი ერთ-ერთი კარგი გუნდია და შედეგებმა არ შეგაშინოთ, მალე დაალაგდება ყველაფერი. თელავი მართლაც ერთ-ერთი კარგი გუნდია და ეს თუნდაც დაადასტურა წინა სეზონმაც, როცა სწორედ გიორგი მიქაძესთან ერთად, რომელიც ახლა სამგურალის მთავარი მწვრთნელია, თელავი მშვენიერი გუნდი იყო და მშვენიერი შედეგებიც ჰქონდა. მეორე ნახევარში სეზონისა თელავი იყო ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში და მეც გიერთები მაქსურულში, იმედია მალე კიდე უფრო კარგად იქნება ყველაფერი თელავის თავს. ბესიჩი ბურდანიძე, ჩემი კოლეგა, ბათუმის დინამოს პრესამსახურის უფროსი, ახეთ კადრში ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ამ გუნდისთვის. მოედი ცენტრში ბრძოლა ამკა კობახიძე შემდეგ და კვლავ წყალტუბოელები მარცხენა ფლანგიდან, კალანდარიშვილი და აუჩავდის ნიკა აი ამ შემთხვევაში თავისი ფლანგიდან. 67 წუთი მეორე ტაიმის ნახევარი პრაქტიკულად გავიდა და რჩება 20 წუთზე ოდნავ მეტი. ბათუმის დინამო ჯერჯერობით ვერ ახერხებს იმ გოლის გატანას, რომლითაც დაბრუნდება თამაში და რომლითაც დაიძაბება გაცილებით ვითარება. ვიგებთ დღეს ზალცბურგთანო, აუცილებლად უნდა მოვიგოთ, ნიუანს მნიშვნელოვანი მატჩი აქვს სტუმრად ავსტრიაში ზალცბურგის წინააღმდეგ, ასე რომ ფორცა როსონერი და სამი ქულა იმედია დაგვრჩება ჩვენ. გორის დილას შეხვდება თელავი, გორში ძალიან საინტერესო თამაში იქნება, მარა ვიმედოვნებ, რომ დილა გაიმარჯვებსო გიორგი რევაზაშვილი დილას გულშემატკივარი და ჩვენი ძალიან აქტიური მაყურებელი გწერს აი ამ კომენტარს. აბა, ნახოთ ეს სიერში ალფინაშულმა დაკარგა ბურთი და წამოვიდა კონტრიერში. გილმორი კარგი იყო არტმევაზე და როგორი კონტრშეტევა მოდის წყალტუბოელების მარჯვნივ, შეიძლება გადაცემის გაკეთება. კი ბატონო, ბაშელეიშვილის დარტყმა და 3-0.
3-0 Mišo Bašeleishvili და 78 წუთზე უმძიმეს მდგომარეობაში ვარდება ბათუმის დინამო. პრაქტიკულად გამოუვალი მდგომარეობა 3-0. ლევან შოვნაძის რეაქცია აი ამ გოლზე ბაშელეიშვილმა ძალიან კარგად შეასრულა ბოლო დარტყმა და სამბურთიანი ხდება წყალტუბოს სამგურალის უპირატესობა. სამაგალითო კონტრიერიში რა კარგი თამაში აქ. თუ არ ცდები ეს ფეხბურთელი არის მოედნის ცენტრში მასპინძელთა შორის მოთამაშე. ხო, აქ ეს გადაცემა რა თქმა უნდა რუხაძე არა მოედნის ცენტრში, არამედ მარცხენა გარემარბის პოზიციაზე მოთამაშე რუხაძე, რომელიც აღმოჩნდა მოედნის ცენტრში და აი ასეთი სოლო რეიდი შემოგთავაზა. ათუნაშვილისგან აქ ხომარ ჯობდა ჯარიმის აღება. ხომარ კი არა, მე მგონი ჯობდა, რადგანაც მერე აღარ იქნებოდა ეს სერიში, თუნდაც მიიღო ყვითელი ბარათი და აუცილებლად მიიღებდა. ასეა თუ ისე რუხაძის ძალიან კარგი გარღვევა, გაექცა ის ათუნაშვილს, შემდეგ აზაცკის ფეხებს შორის გაუძრინა ბურთი, მიიღო ეს პასი ბაშელეიშვილმა და დაარტყა უბრალოდ უზადოდ. ძლიერი, საკმარისად ძლიერი დარტყმა უთხეში, რომელსაც ვერაფერი მოუხერხა მიხეილ ალავიძემ. 3-0 სამგურალი უკვე ანადგურებს ბათუმის დინამოს. აი ასე 26 მაისის სახელობის სტადიონზე 3-0 უგებს სამგურალი მოქმედ ჩემპიონ ბათუმის დინამოს. ბათუმის დინამოს, რომელსაც სამგურალი როგორ წესი ვერ უგებს ხოლმე, მაგრამ აი დღეს არის გამონაკლისი ამბავი 3-0 და ალბათ გამარჯვებას წინ აღარაფერი დაუდგება, ხო, სამგურალისა. ბოლოს სამგურალმა არც კი ვიცი როდის მოგო დინამო ბათუმს, რადგანაც ეხლა უყურებ ურთიერთშეხვედრებს და 1998 წლამდე ჩავედი და აი მთელი ეს პერიოდი 24 წლიანი მონაკვეთი არ აქვს უბრალოდ მოგება სამგურალს დინამო ბათუმთან და აი ამდენხნიანი პაუზის შემდეგ, ვიცის რამდენწლიანი პაუზის შემდეგ, მოკლედ 10 წლეულებია სამგურალს დინამო ბათუმი არ დაუმარცხებია და დღეს როგორც ჩანს ეს სერია შეწყდება. 79 წუთი იწურება 3-0. გამოდის გიორგი ზარია, გამოდის გუგა ფალავანდიშვილი, ორმაგი წვლილება და ლიმიტი შეცვლებისა ამით ბათუმის დინამოსი ამოიწურება. წვლილებები ასევე მასპინძელთა შემადგენლობაშიც. ნუ ეს ეპიზოდი, როდესაც ასე აღნიშნა გოლი ჯეფერსონ ჯერალდომ, ეს მეორე გოლია. ფალავანდიშვილი ამოსობაში მოედანზეა. სიმდაკინი გამოვიდა, ჯეფინიო გავიდა, სწორედ აი ამ გოლით გააცილეს ჯეფინიო. ეს პირველი გოლია, რომელიც მისი აქტიურობის შემდეგ გავიდა. ხედავთ აი ამ გოლს. პასი ილია ახვლედიანმა შეასრულა ჩეხვაძის მიმართულებით. ხო, გამოვიდა მინდორზე შალვა ბურჯანაძეც დემურ ჩიხვაძის ნაცვლად. ეს შეიძლება ცოტა ადრე განხორციელდა და აი ახლა რომლებიც განხორციელდა, ამათ შესახებაც საუცილებლად გეტყვით. იქამდე ეს ეპიზოდი ვნახოთ. კარგია დაცვაში პატარკაცშვილი და ბურთი სამგურალს. ზარიამ შეცვალა მათე ვაწაძე ბათუმელთა შემადგენლობაში, ეს ერთი ვიცით და ვიცით ისიც, რომ გავიდა ჯეფინიო მასპინძელთა რიგებში. დანარჩენსაც პროცესში მოგახსენებთ. 72 წუთი მატჩის, მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო, რომელსაც ვადევნებ თვალს. 97 ლაიქსზე ვართ და მარტივი ამბავია, რომ ავიდეთ უცებ 100-მდე, ასე რომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ დავალაიქოთ ვიდეო და დავაბამოსოთ მართლაც 100-მდე. ხო, ნიკიტა სიმდიანკინი თამაშობს ჯეფინიოს ნაცვლად და ყოფილი დინამო ბათუმელი გიორგი ნიქაბაძე ჩაერთო თამაში ილია ახვლედიანის მაგივრად. ზარია მოგვენატრაო, ტეიდმა დაისვენოსო, ავაუ ჩვენ პატივისცემა მიქაძეს და სამგურალს, ბათუმს ტემპის გაზრდა და ცოტა მეტი შემართებაო, აი ასეთი აზრია ჩვენს კომენტარებში. აქტიურად კომენტარებშიც, მეგობრებო, დაგუწერეთ თქვენი მოსაზრებები. არაცნობს გუნდი წაგებების გარეშე უნდა ვაღიაროთ, რომ დღეს სამგურალი საუკეთესოა. შემდეგი მატჩი დინამო თბილისთან ძალიან მაგარი მატჩი იქნება. გეთანხმები, დინამო თბილისის სამგურალის თამაში იქნება ძალიან საინტერესო მართლაც სამგურალის აი ამ ფორმის გათვალისწინებით. მართალია ბოლო 7 მატჩი სამგურალს მოგებული არ ჰქონდა ამ შეხვედრამდე, მაგრამ დღეს რასაც ხედავთ, ძალიან კარგ ფორმაშია გუნდი და ძალიან კარგ ხასიათზეა, რაც ყველაზე
მთავარია. Რამდენი ხანი ემზადებოდა რომ დაერტყა მეკარეც კაი კონფეტიაო. Ну დარტყმა ახლა იმდენად კარგი გამოუვიდა ბაშელეიშვილს რომ აქ მეკარის დადანაშაულება არ იქნება მაინც და მაინც. მიზან შეწონილი კი ბატონო შეიძლებოდა ამურც მოგერიება, მაგრამ დანაშაული ის რომ ეს გუთი დაუშვა ალავიძემ არ მიუძღვის ამაში მას. ალბა წამოვიდა კიდევ ერთი კონტრიერში, მაგრამ კარგად იბრძოლა კობახიძემ და საბოლოოდ ჯარიმა მასე კი ბატონო, ჯარიმა დაინიშნა ამ ეპიზოდში. ხო, ალთუნაშვილი შეცვალა ფალავანდიშვილმა და ზარიამ ვაწაძე წვლილება აღარ აქვს დინამო ბათუმს. ევანდელ თამაში მატჩის თავი არბიტრი გიორგი ალეკო აფციაური თქვენს ეკრანზე ნახეთ იგი კადრში. დინამო ბათუმმა პირველ რიგში უნდა სცადოს პრესტიჟის გოლის გატანა. ნიქაბაძემ ამასობაში შემოსვლიდან ეგრევე მიიღო ყვითელი ბარათი. აი კომენტარებში როგორი მოწოდება, 105 ლაიქი არის უკვე და 150 გვაქვს სამიზნედო. კი ბატონო, დავალაიქოთ, დავალაიგოთ და ავიდეთ 150 ლაიქზე, ამას რაჯობია. რუხა გჭირდები თელავშიო, კი ბატონო, თელავში კარგი იყო რუხაძე და მართლაც გააძლიერებდა ამ გუნდს ეს ძალიან კარგი ფეხბურთელი, რომელიც სამტრედიაშიც საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა და იქაც იყო მნიშვნელოვანი ფეხბურთელი. გუნდის შეტევაში 75 წუთი იწყება, 3-0, ცოტა დრო რჩება უკვე ბათუმის დინამო როგორ ჩანს დამარცხდება დღევანდელ შეხვედრაში. აბა გადაცემა ბიძინაშვილს, შემდეგ მარჯვნივ პასი მამუჩაშვილი შემოიწია ცენტრისკენ, გრძელდება ეს შეტევა, პასი უკან კობახიძე და მარცხნივ ოლექსანდრ აზაცკი. კიდევ უფრო მარცხნივ კეთდება პასი ნავალოვსკი. ამზადებენ ბათუმელები მორიგ შეტევას. ეს პასი არ გამოდგა ზუსტის ინდიანკინი და კატუბოლები ეცდებიან ამოსვლას. არ იყო აქ ჯარიმა როგორც ჩანს. ამუჩაშვილი გადაცემა მარჯვნივ, აბაფანცულაია კარგად ვერ მიიღო ეს ბურთი და საბოლოოდ თავგანწირული თამაში აი ასე ნახტომში ვარდნაში მოიგერიეს ბურთი აუძე კატუბოლებმა. ეს თავგანწირვა, ეს თავდადება რაც დღეს აქვს და აშკარად ეთყობა სამგურალს განაპირობებს იმას რომ აი ასეთი ანგარიშია ხო გარდა ახლა ამ თავგანწირვისა რასაც ხა ყოველ შემთხვევაში არ მოაქვს ეს ერთ-ერთი კომპონენტია წარმატების რა თქმა უნდა ის კარგი შესრულება გეგმაზომიერი თამაში და ფეხბურთელების ოსტატობა უნდა აღნიშნოთ სწორედ აი ეს კომპონენტები კრავს საერთო ჯამში იმ შედეგს რაც გვაქვს ახლა წყალტუბოში მიმდინარე შეხვედრაში. აქ დარტყმა შეიძლება, თუმცა არა ბიძინაშვილმა მამუჩაშვილს გადმოუტანა დარტყმა მარცხენა ფეხით, დაიბლოკა, გრძელდება ბათუმელთა იერიში, თუმცა აქ უკვე აღარ გამოვიდა ის რაც სურდათ სტუმრებს. საბოლოოდ ჯარიმა შეტევაში აფციორმა შეაჩერა მატჩი და განაახლებენ თამაშს. პეონდელი მასპინძლები იქ მათი ერთ-ერთი თანაგუნდელი დაშავებულია, პატარკაცშვილმა კარგად ითამაშა დაზღვევაზე და მერე მასზე დაარღვია თამაშის წესი გუგა ფალავანდიშვილმა. მეგობრებო, დავალაიქოთ ეს სტრიმი და გამოვიწეროთ კრისტალ სპორტის YouTube არხი, ეს იქნება ჩემი თხოვნა. ხედავთ, ხედავთ ბათუმელ გულშემატკივარს, პირატები, რომლებიც აი ზამანის კარხასიაძე რა თქმა უნდა შედეგიდან გამომდინარე ვერ იქნებიან. ფოფხა ძალიან კარგია რომ რეპორტაჟებს აწყობ, წარმატებებიო. მანუჩარ ძალიან დიდი მადლობა. რეპორტაჟები არ იქნებოდა თქვენი აქტიურობის, თქვენი ლაიქების და თქვენი გამოწერების გარეშე, ასე რომ თქვენი დამსახურებაა ეს ყველაფერი და თქვენი დამსახურებაა ის რომ ჩვენ აი ასე გვიყვარს ის საქმე რასაც ვაკეთებთ და ვაკეთებთ ამ ყველაფერს თქვენთვის და ჩვენი სიამოვნებისთვისაც, რადგანაც მოგწონს რასაც ვაკეთებ და სხვა შორის დღეს არის ჩვენი YouTube არხის დაბადების დღე, 1 წლის გავხდით, ზუსტად 1 წლის წინ გაიხსნა და გაეშვა ჩვენი YouTube არხი და ესეთი თარიღი გვაქვს განსაკუთრებული, ასე რომ ჯგუფში დავწერეთ ჩვენს Facebook ჯგუფში, მილოცებს მივიღებთ, მეთქი და ახაც სიამოვნებით მივიღებთ მილოცებს. 1 წლის გახდა კრისტალ სპორტის YouTube არხი. მარცხენა ფლანგიდან შეტევა, რომელსაც დავაზობს დინამო ბათუმი ძლიერი დარტყმა ტეიგისგან, თუმცა ისევ შოვნაძე, რომელიც დღეს აშკარად არაპირებს გოლის გაშვებას, დამაჯერებელი და ერთ-ერთი საუკეთესოა დღევანდელ თამაში მასპინძელთა მეკარე. რა თქმა უნდა, არ დაარტყმევინებს დღეს სამგურალისა ეს მატჩიო. ბენჯამინ ტეიდი, რომელმაც უკვე მეორედ სადა გოლის გატანა, ორივე დარტყმა ზუსტი გამო, ორივე არა, მეხუთეც სადა
აქედან ორი ზუსტი იყო და ორივე შემთხვევაში შოვნაძემ დაიჭირა ბურთი მარტივად. ხელებში 78 წუთი მამუჩაშვილის გადაცემა მარცხენა მხარეს მორი ჩეტევას ამზადებს დინამო ბათუმი. დრო ბევრი აღარ არის, ალბათ ჯერ ერთ გოლზე უნდა იფიქროს დინამო ბათუმმა, ცოტა მეძე ლაპარაკი ახლა აიზამაინს სწორი არ იქნება, რადგანაც სამბურთიანია წყალტუბო სამგურალის უპირატესობა. ყობახიძის პასი ბიძინაშვილი და მორიგი ტალღა აი ამ შეტევის თამაშით რომელმა აჯობაო, თამაშით 3-0-ა და სამგურალი გაცილებით კარგად გამოიყურება, რა თქმა უნდა, გაცილებით დალაგებულად თამაშობენ წყალტუბოელები. ტეირის მორიგი მცდელობა ამჯერად დაბლოკეს მისი ეს დარტმა, ეს პასი არ გავიდა, გილმორი კარგი იყო, მარჯვნივ გადაცემა, აბა მამუჩაშვილი მაღალი ჩაწოდება უკანა ძილთან, გაგრძელდება ეს შეტევა, ჯოუნო ფლამარიონი, დაბალი პასი, აბა ბიძინაშვილი კარგი იყო და რა ხდება? რა ხდება? ჯარიმა ბიძინაშვილმა მოიპოვა ძალიან სახიფათო ჯარიმა და შანსი ბათუმის დინამოს, რომ გაქვითოს ერთი გოლი. რა კარგად გაატარა ეს ბურთი ფალავანდიშვილმა და ხო, შემდეგ აი ზეთხაზე იყო ეს დარღვევა, ასე რომ ცოტა დააკლდა პენალტამდე ირაკლი ბიძინაშვილს, რომელსაც დაუდო ფეხი ლუკმან გილმორმა. მომენტები არ ქონდა ბათუმსო, ხო, მომენტები მართლაც ძალიან ცოტა ქონდა. რეალური საგოლე მომენტის გახსენება რთულია ბათუმელთაგან დღევანდელ შეხვედრაში. იყო ერთი ეპიზოდი, ოღონდ იქ თამაშგარე მდგომარეობა დაფიქსირდა, ასე რომ ის ჩათვლა აი ამ საგოლე შანსებში არ არის მართებული. აბა ვნახოთ ეს ჯარიმა, რომელიც შოვნაძისთვის შეიძლება იყოს სერიოზული გამოცდა. იქ დგას, რა თქმა უნდა, მამუჩაშვილი, რომელიც პირველი კანდიდატია და ალბათ ის დაარტყამს მისი გატანელი ჯარიმები არაერთი. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს მათ შორის სივასპორის კარშიც. აბა მამუჩაშვილი გამორბენი, დარტყმა უძლიერესი და გადაცდა ეს ბურთი კარს. სიძლიერე ნამდვილად არაკლდა ამ დარტყმას, უბრალოდ ცოტა სიზუსტე დააკლდა და ზემოდან გადაევლო ბურთი კარს. შოვნაძეც ალბათ მაინც აკონტროლებდა ვითარებას, რადგანაც ზუსტად იქ აწია ხელები და გააკეთა რეაგირება, საითაც მიდიოდა მამუჩაშვილის დარტყმული. ადვილი ამ ბურთს მოგერიება არ იქნებოდა, მაგრამ დღეს და ზოგადად მიმდინარე სეზონში ისე თამაშობს ლევან შოვნაძე, რომ ალბათ მოახერხებდა ამის გაკეთებას წყალტუბოელთა მეკარე. 10 წუთი რჩება ძირითად დროში. ერთი რამ არ მესმის, ვინც ხვალ გორის მატჩში 20-ზე დანიშნა, იმას რა უნდა ველაპარაკო, ცოტა ადრე დანიშნა, ვინ მივა იმ მატჩზე, ყველა ყვარას მატჩს ველოდებით მაგ დროსო. ერთი მაინც გაგვითონ, კარგად მოიპოვა ბიძინაშვილმა ჯარიმაო. მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს ჩვენთვის და ხოთ რომ ეს გააკეთოთ. ახლა ვართ 115 ლაიქზე და დავალაიქოთ მეგობრებო ეს სტრიმი. გილმორი და კალანდარიშვილი საუბრობენ რაღაცას ნოდნის ცენტრში, ორი ფეხბურთელი წყალტუბოს სამგურალისა. ეს კი გულშემატკივრები, რომლებიც ყაყოფილები არიან და ბედნიერები იმით, რასაც ხედავენ. ერთ-ერთმა გულშემატკივარმა ხელის დაგვითმია მოგესალმა ალბატონი, რომლის საყვარელი გუნდიც იგებს. აი სწორედ გალბატონია ახლო ხედით კადრში წყალტუბოს სამგურალის კომუნიკაბელური გულშემატკივარი. ხო, თამაში 23 საათზე იწყება კვარაცხელიას და მოასწრებ ყურებასო. კი ბატონო, ასეა ნამდვილად, ასე რომ დიდად პრობლემა ეს მაინც არ არის, თუმცა ხო, ნუ მესმის იმ ადამიანისაც, ვინც ეს დაწერა, ჯობდა რომ ცოტა სხვა დროს ყოფილიყო, თუნდაც აი ამ დროს რა დროსაც მიდის ახლა ეს თამაში. აუშავდიან აქ ბათუმელები. ეს კი მათი გულშემატკივარი, პირატების ერთ-ერთი წევრი. პირატები კვლავ ერთგულად გულშემატკივრობენ ბათუმის დინამოს, იმის მიუხედავად რომ გუნდი აგებს სამბურთიანის თაობით და მოდი ვთქვათ რომ სრულიად უშანსოდ დღეს სამგურალმა გაცილებით უკეთესი ფეხბურთი ითამაშა და გაცილებით უკეთესად ჩანდა რომ იყო მომზადებული აი ამ შეხვედრისათვის. მარჯვენა ფლანგზე გადაცემა ირაკლი ბიძინაშვილი და პასი უკან აქ უკვე მამუჩაშვილია, რომელმაც ცენტრში გააკეთა გადატანა ასაცკიზე. შემდეგ მარცხნივ შეიცვალა ფლანგი, გიორგი ზარია
Ավա ունախոտ, հատ չեմ ոգտավազեպս, եմ ոյիցիա դա իսվ մարջույնը պլանգզ է դաբրունդա այս սաբուրդի էիդի, բիծինաշույլի, ադացեմ ուկան, մամուջաշույլի, նախոտ ասիզամս, պասի մարցնիվ, ուտրիալ է, պատումիս դինամում է տոքիս նախևարս, մագրամ գամցուավ է բարոգործ շիրշեմ խելաշի, արձ համջերատ խերստեպա, ճատոտեպա ծաբոլոտ, դա մարդիվատ մոյիգերի է, այս չետ էված գալտուբո սամգուրալմա, շեմ դեկ սիմդյան� Նու մետում կիտխավ տխալինդելի դղե արիս չեմ իղբլիանի դղե գորիստիվ աստամեջ տապարացխելի աս դեպյութի վամակոպրով մի պարս պեղպուրկիո նամդյուվ չեն խայլա վամակոպտա բետնի էրեբ իվարդրով մի պարս նումեր իրուելի սպորտի Մետի պեղպուրդի, մետի սպորտի, դա մետի ասետի ամբավ իխոտ թունդած իս կոնտենտի ռոմելի չույն դավ դետ Քրիստալ Սպորտիս յութուբ արս է, դրպցը չույն մի թամաշետ մետ իրադատա չույն մա գունդմա, Քրիստալ Սպորտիս գունդմա, Մետի գամոցերա, մետի լայիքի դա, մետի կարգի ամբավի իկնեմա շեսաբ ամիսատ ամիսա չույնս յութուբ արսի, ասերոմ էրթադեր տիտխովնա չույն գան արիս չեմ գան պիրադը դա արիս իսրոմ գամույցերոտ, արխիտա դա ավայքո տես վիտեո Չեի նարջուն էպս մես ամի ադգիլս, մոագրով էպս որմոցտա որ կուլաս, պլուս ոտխի մե ոտխի ադգիլոսան բիլաստանդա, պլուս խութի մե խութի ադգիլոսան կութայիսիս տորպետոստան, ասերոմ Սամգուրալի ագրձել էպս բրձոլաս իմ շեխոդրաշի։ Շեխոդրաշի ոնոշից սխատիշորիս ձիրիտը չեմ ընդգեմը բաշի իտո պարագոյալի ֆորվարդիկ ու տայսելովիս Մավուրոկ աբալիերո, ռոմոմաց հատեպի ուտո մաչի չահատարա Քրիստալ բետերում լիգաշի, դա Երթատ դղես խոճոլովա գաղսնիս չեմպիոնթա լիգասուկ, իբատոնոց արմատևեպի դատա խոճոլովոս դա միս Կոպենհագենս, միշնովանի թամեջի էլու դեպատ դանիել էպ, սապա կոնտրի էրիշի, Սամգուրալից չեսրուլ Չվենթան 8-12 ճարիմա, բևրիա, բևրիա, 8-12 ճարիմա, էրդ մաչի, ջերմի դիսպոլոտ, 8-12 մեխութ է ծութի։ Ես գալցեմա սաբոլոտ արգավիդա, շովնած է գամովիդակ արիդանդա, մոյգերիամ շվիդատ բուրդի աղուծե դազվիա, բիծինաշույլի մաղալի չաց, ոտեպա շանսի, վամարյոնի դարտկմա, դաբլոկես, գիյորգի զարիած կոնդամ շոնիերի, զագոլ է էպիզոդի, կիտեղ որդի չաց, ոտեպա ակնցոլեպի թամաշով են ակրախտեպա, բիծինաշույլի ծայիցած, ումցա Երդերթիկ ամորջեղուլի պեղպուրտելի աս ամգուրալի սրիգեպշի դակ արգատ գամովի ուրեպա նամ դույատ Ես պեղպուրտելի իսե վրոգործ ձալենք արգի մաչի գամովի դա դեմուրջի խլած ես, գոլի դա սագոլ է գադացեմա, ջեպինի լեվան շովնածեր ունաց հարայերթի սեիվիտի դա դամաջերեբելի թամաշիտ կոնվորտի չէ ուգնա թավիսի գունդիս մծոլեպսը զուգատատ դյանատ գունձ։ Ոպխա մոգես ալմը բիով, զամուկ գավումարջոս դա։
ჩვენი გადაცემის და ზოგადად YouTube არხის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და ერთგული მეგობარი გიორგი ძამუკაშვილი შემოგვიერთდა. ხო ხარ, რას ფიქრობ წელს ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგასო? აი წელს არის ის გამონაკლისი და გამორჩეული სეზონი, როცა სექტემბერში რაც არ უნდა თქვა, ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას, არის ძალიან რთული ამბავი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ზოგადად ყოველწეგრია, მაგრამ მით უმეტეს ამ წელს, როცა შუა სეზონში გველოდება ჩემპიონთა ლიგა, მსოფლიო ჩემპიონატი და აი იქიდან ვინ რა ხასიათზე დაბრუნდება, ვინ რამდენად დაიღლება, ვინ რამდენად გადაიწვება ემოციურად, ძალიან რთულია ამის თმა, ასე რომ ფებერვლამდე ჩემი აზრით ან მარტამდე პროგნოზის გაკეთება ძალიან რთულია, ვინ მოიგებს ჩემპიონთა ლიგას, თუმცა ფავორიტები ესე ეგუზგია ჩამოვთვალოთ, უბრალოდ ამის გაკეთება პრობლემა არ არის. ო, აქ კიდევ ერთ შეტევა, თუმცა ჩაჭრაზე ძალიან კარგი იყო ნავალოვსკი, რომელაც ჩამოუსრო აი ამ შეტევას და საბოლოოდ მოახერხა ბურთის ჩაჭრა. ხოხა, ბათუმის ერთი გოლი მინდა გაიტანს, თვითონ ავცი, ნახოთ, აი ცოტა დროა, მაგრამ შანსი ყოველთვის არსებობს. ბარო ფოფხაო გაუმარჯოს. All Sports from Georgia წერს ჩვენი ერთგული ასევე მაყურებელი, რომელიც გუშინდელ საგოლესაც უყურებდა და მისი კომენტარებიც არაერთი წავიკითხეთ. მოკლედ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მამუკა კვარაცხელია ყავდა გუშინ საგოლე გადაცემაში, რომელიც იმყოფებოდა ნეაპოლში, დაესწრო ფიჩას თამაშს და ბევრი, ძალიან ბევრი მაგარი ამბავი მოგიყვა უშუალოდ ნეაპოლიდან და გარდა ამისაც ზოგადად ქართულ ფეხბურთზე და არა მხოლოდ თავის მუშაობაზე უეფაში გვარდიოლასთან შეხვედრა, სარისთან მუშაობა, აი ესეთი ამბები მოგვიყვა. მოკლედ მამუკა კვარაცხელიამ და მართლაც პირადად ჩვენთვის, წამყვანისთვისაც და ჟურნალისტისაც ძალიან საინტერესო იყო ის ყველაფერი, რაც ივაპარაკა და მოგვიყვა მამუკა კვარაცხელიამ. ასე რომ ვისაც არ გინახავთ გუშინელის საგოლე გადაცემა, გირჩევთ, რომ ნახოთ, ბევრ საინტერესოს გაიგებთ. 99 წუთი ამასობაში ჩვენი მატჩის, მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო. ბოლო წამები ძირითადი დროის, ალბათ 60 წუთს დაამატებს საფციაური დღევანდელ შეხვედრას. ბევრს ვერაფერ შეცვლის ეს შედეგის კუთხით, მაგრამ ერთი გოლი შეიძლება გაიტანოს დინამო ბათუმმა. ამ გოლს დაერქმევა მხოლოდ და მხოლოდ პრესტიჟის გოლი. იმედია კიდევ გასტრიმავ რეპორტაჟებსო, ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მეტი რეპორტაჟი გქონდეს, თუმცა ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ჩემიდან უნდა არის და ჩვენი გუნდის ნება რომ იყოს, გვექნებოდა ყველა რეპორტაჟი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის და სიამონები წავიყვანდით თქვენთან ერთად აი ამ რეპორტაჟებს. სახელს რომ არიწვალო, დათო მქვია ფოფხაო, გაიხარე, გაიხარე დათო, ამიერიდან მეწოდინება შენი სახელიც აუცილებლად. ხო, უსამა SLC წერს ფრი პალესტინო, ალბათ პალესტინო წერია და ალბათ პალესტინო, იბატონო, ესეთი მოწოდება. ხო, ამასობაში 5 წუთია დამატებული და წავიდა პირველი დამატებული წუთი ზაგერ დროშაც. თელავალ კომეგებს არ უნდათ სახში ლიგის მისწრება, მაინც ორიანი მაგმაჩის ორგანიზატორებსო. რამაგრად თამაშობს დაცვა სამგურალისო? სამგურალის დაცვამ დღეს მართლაც ძალიან კარგი მატჩი ჩაატარა და რომელი ერთი გამოვარჩიოთ, არცაც შესანიშნავი გუნდური დაცვა სამგურალისგან და ყოჩახ ლევან შოვნაძესაც, რომელიც ერთ-ერთ საუკეთესო იყო საერთოდ დღევანდელ თამაშში. ბაშალა და რუხას წარმატებებს უსურვებო კიბატონო ზამუკ, ორი ძალიან კარგი ფეხბურთელი, ბაშალაიშვილი მაგერ გოლის შეაგდო და სხვათ შორის რუხაძის პასით, ასე რომ ყოფილი თელაველების მიერ შექმნილი იყო მესამე გოლი სამგურალისა. აქ ჯარი მაგურთი რჩებათ სწორედ წყალტუბოელებს. 92 წუთი მიმდინარეობს ჩვენი მატჩის, ცოტა დრო რჩება მატჩის დამთავრებამდე. პარალელურად, როგორც გითხარით, მიმდინარეობს გაგრასა და ტორპედოს მატჩი. იქ 78 წუთია და 1-0 იგებს გიული მანჯგალაძის გოლით ქუთაისის ტორპედო და როგორც ჩანს უახლოვდება მორიგ სამკულას კახაჩხეტიანის ნაგუნდი. წინა ტურში სამკულას სწორედ ტორპედოსთან სამგურალთან აიღო. ტორპედო მაქ, ოხოხო, რა ბურთი ვერ დაარტყა კარისკენ ამ შემთხვევაში. სიმდიანკინმა წინვალე შანსი, ცარიელ კარში ვერ გაიტანა პრაქტიკულად მასპინძელთა ლეგიონერმა. ოხ, რა მომენტი იყო, რომელიც ვერ გამოიყენეს წყალტუბოელებმა. აქ არა სიმდიანკინი, არამედ სტრელნიკი ურტყამდა კარის მიმართულებით. უბრალოდ ცარიელ კარში ზუსტად დარტყმა იყო საჭირო, მაგრამ აი ასე გადარჩა მეოთხე გოლს ბათუმის დინამო.
ხო, დაცვაში ძალიან ბევრი პრობლემაა, ძალიან ბევრი პრობლემაა დინამო ბათუმის მხარეს, ამას ხედავთ და ნამდვილად ბევრი სამუშაოა ამ კუთხით, აი სწორედ ჩვენი როგორც ჩანს პალესტინელი მეგობარი გწერს არიუს ფიქ არაბი ფრენჩ ინგლისურ, ნუ ეგრე არ არის სწორი კითხვა, მაგრამ yes I speak English and simply I do. ბათუმი ახლა ძალიან ჩასუსტდებაო, გიოცავთ სამგურალის გულშემატკივრებსო, ბატონო, მეც ვერტები მიოცავს, მიუხედავად იმისა, რომ მატჩი არ დასრულებულა. ნათელია და ცხადია, რომ მოიგებს სამგურალი ამ შეხვედრას და აიღებს მორიგ სამკლუბას. 8-7 მატჩიანი მოუგებელი სერიის შემდეგ სამგურალი წყვეტს ამ სერიას და უგებს თან ვის? დინამო ბათუმს, მოქმედ ჩემპიონს და ინარჩუნებს მესამე ადგილს. მესამე ადგილს ყველა ვარიანტში შეინარჩუნებდა სამგურალი, მაგრამ ახლა ინარჩუნებს 4 მატჩიანი 4 ქულიანი უპირატესობით, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. აბა, ხო, აქ აუტი იქნება კიდევ ერთი, წამები რჩება მოკლედ მატჩის დამთავრებამდე. მოედნის ცენტრში ბათუმელები, გადაცემა წინ. მეგობრებო, კიდევ ერთხელ თქვენა დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი ჯიფუბარხი. მორიგი ჯარიმა მოედნის ცენტრში. ტორპედოზე რა სიტყვიო, ტორპედო კახაჩხეტიანის მოსვლის შემდეგ არის ძალიან კარგი გუნდი და ფაქტია, რომ მიაგნო რაღაც გზას ჩხეტიანმა და ტორპედო გაცილებით კარგად ათამაშდა და უმატებს ტურიდან ტურამდე, რაც ყველაზე მთავარია. ერთ-ერთი ბოლო შეტევა დღევანდელ თამაში ქუთაისის, უბრალოდ ბათუმის დინამოსგან, არაფერი აქ არ გამოვიდა და კიდევ ერთი ძდელობა ექნებათ ახლა ბათუმელებს, საბოლოო დაუტია. წარმატებები ფოფხა დღეს მილანსო. მადლობა მარიამ, მადლობა მარიამ გიორგაძეც, ასევე ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მეგობარი შემოგვიერთდა აი ამ სტრიმზეც. ფაორტი მე არ ვიცი, დიდი ხანია იტალიაში ლიგის თასი არ ჩასულა და ყარამ უნდა ჩაიტანოსო. ყარამ ლიგის თასი ჩაიტანოს ნეაპოლში და სრულიად საქართველო იქნება უბედნიერესი. ნამდვილად. ოფხა, რას ფიქრობ ლეაოს ლიდერობით რა იქნება მილანის მაქსიმუმი წელს ლიგაზეო? არ ვიცი, ესე თქმა რთულია, მაგრამ იქ გააჩნია კენჭის ყრას, გააჩნია გუნდის ფორმას, გააჩნია ტრავმიანობას, მაგრამ მგონია, რომ პლეიოფში მაქსიმალურად შორს გასვლა უნდა ჩაითვალოს კარგ შედეგად მილანისთვის და აი თანდათან მუშაობა, სწორი მუშაობა რაც თავარია და შეიძლება უფრო მაღალი მიზნებისთვისაც ვიბრძოლოთ. ამასობაში სასტუენი გვესმის ალეკო აფციაურის, რომელმაც კარგად განსაჯა დღევანდელი შეხვედრა. 3-0 წალტუბო სამგურალმა, აი ასე გაანადგურა მოქმედ ჩემპიონი დინამო ბათუმი და ძალიან დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაამარცხა ბათუმის დინამო. დემურ ჭიხლაძე, ჯეფერსონ ჯერალდო, მიხეილ ბაშელაიშვილი სამმა ნახევარმცველმა შეაგდო გოლები და სამგურალმა მოაგროვა 42 ქულა, მესამე ადგილი გაიმყარა და აგრძელებს ბრძოლას თავისი მიზნებისათვის. მადლობა მეგობრებო, ვინც იყავით ჩვენთან ერთად, ვინც დაგვიკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ვინც უბრალოდ გვემეგობრებით. მადლობა თითოეულ თქვენგანს. ირაკლი ფოფხაძე იყო თქვენთან ერთად. გისურვებთ სასიამოვნო საფეხბურთო საღამოს და გემშვიდობებით.